მოგესალმებით. დღეს ვესაუბრები მამა იაკობ მესტვირიშვილს, რომელიც ჩვენი საუბრის სტუმარი არის და ვეცდები ახლა რომ შემოვიყვანო ჩვენს ამ ცოცხალ ჩართვაში. მე მგონი უკვე გვაქვს ერთი წუთით. ეხლავე. აბა, გავაზიარებ ეხლა. უკაცრავად ეხლავე გავაკეთებ ჩართვას, რომ დავამატოთ თუ გესმით თქვენ ჩემი ხმა. ძალიან კარგი. ეხლა სულ ცოტა ხანში უნდა შემოგვერთდეს მამა იაკობ მესტვირიშვილი. გადავხედე თქვენ კომენტარებს, რაღაც შეკითხვები რაც შემოვიდა, გავაანალიზეთ ერთად და მივედით იმ დასკვნამდე, რომ დღეს ვისაუბრებთ რა მოვლენები მიმდინარეობს ამ წინა საარჩევნო პერიოდში ამერიკაში. ეს მოვლენები როგორ შეიძლება იყოს, რა გავლენები შეიძლება ამ მოვლენებმა იქონიოს საქართველოზე და საქართველოში მიმდინარე წინა საარჩევნო მდგომარეობაზე და საერთოდაც ამერიკის გავლენა, ამერიკის პოლიტიკის გავლენა საქართველოზე. ვცდილობ, რომ შემოვიდეს, დავამატო. აბა, ვნახოთ თუ არის კავშირი. რატომაც ჩანს, რომ არ არის, ვერ ხედავს. ერთი წუთით, ერთი წუთით, ერთი წუთით. ვეთანხმები. უკაცრავად აი ვცდილობ, რომ შემოვიყვანო.
რამდენად ცნობ ხალხს ხედავ, რომ იცოდეთ. ძალიან სასიამოვნოა. Pove, vypove. აი მოვიდა მამაო, მოდის ლინკი თქვენთან და უნდა გამოდეთ ახლა. შვიდობა. შვიდობა, დაგლოცეთ მამაო. ქრისტემ დაგლოცო და გაკურთხეთ ყველა ერთად. მადლობა ყველა ჩვენი მაყურებელიც და გულშემატ კი ვარეც. ყველა მერთმა დაგლოცო და გაკურთხეთ. როგორ ხართ? მადლობა ფსისმადლით, ყველაფერი კარგად არის. მამა იაკო, თქვენ წარდგენა არ გჭირდებათ, გულით ანთებული ქართველი პატრიოტი, მარტო თქვენი ლოცვა და თქვენი ისეთი მადლიანი გამჭრიახი ლოცვა ეყოფა საქართველოს, მაგრამ ყოველთვის ჩართული ხართ თქვენ პირველ ფლანგზე ჩვენ ეროვნულ პრობლემებში და ჩვენ ეროვნულ ბრძოლაში. რაზეც დიდ მადლობას გიხდით, რადგან ბევრ ქართველს უჩნდება ეს აზრი, რომ სასულიერო მხარე უნდა ესე მხარში გვედგეს და ჩვენ ერთ-ერთი მაგალითი ხართ ამაში. მე დავწერე რამოდენიმე დღის წინათ, რა საკითხები აწუხებს თქვათ ჩვენ ახლობლებს, მეგობრებს, გამომწერებს, ჩვენ ხალხს და რამოდენიმე 3-4 ისეთი საკითხი წამოტივტივდა, რომელსაც ალბათ ყველა ქართველი განიცდის. და მე ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს გადაცემა ორ ნაწილად გაგვეკეთებინა. ამ გადაცემაში ალბათ დაუკონკრეტდეთ ჩვენ, თქვენი კუთხიდან, რა არის საქართველოს მომავალი, რა არის, თქვათ, აი ამ წინა საარჩევნო პერიოდში რა არის საფრთხეები. მე და თქვენ გვისაუბრია, რომ უმოქმედობა რა შეიძლება ჩვენ, როგორც ხალხის და ერის მხრიდან, რა შეიძლება გამოიწვიოს. და აქვს თუ არა აზრი ბრძოლას. იმიტომ რომ თქვენ ალბათ იცით, რომ 30 წლის მანძილზე და მეტიც ადამიანების ესეთ შიდა მებრძოლის სულის დაკნინებას ეწეოდა ეს სისტემა. და მე ამას ხედავ ამერიკაში, რომ ძალიან კარგად მიაღწიეს. სამაყურო საქართველოსში ჯერ კიდევ მთლიანად ვერ მიაღწიეს და მაგაზემ ძალიან მინდა, რომ ხაზი გაუსვათ, რატო აქ ბრძოლას აზრი. და მე ჩემი მხრიდან შევეცდები, რომ ამერიკაში მიმდინარე პროცესები ყოველთვის რაღაცა ესეთი გამოძახილია ხოლმე საქართველოს პოლიტიკაზე და ის მხარე გავაანალიზო. ძალიან კარგი. თავდაპირველად ისევ და ისევ მოგესალმებით ყველას. შვიდობიანი საღამო, მერტყა მოგმადლოთ და შეგვეციოს უფალი, რომ მოგვეცეს ძალა და სიმხნე, რათა სწორი და მართალი სიტყვა თქვათ, მივიტანოთ სვენელამდე და იყოს სადიდებლად უფლისა და საკეთილდღეო ჩვენი ქვეყნისა ყველაზე მთავარი რაც არის. სანამ საუბარს დავიწერდეთ, რომ მივყვეთ ქრონოლოგიურად, თუ სად ვართ, რა პროცესები მიდის ახლა ქვეყანაში, ზოგადად გლობალურად სოფლიოში და ჩვენ რა შეგვიძლია, როგორც თქვით, ანუ ბრძოლას აქვს თუ არა აქვს აზრი? ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი და ეს დღეს რო ჩვენ ცოცხლები ვართ, ეს არის დასტური ზუსტად იმისა, რომ ჩვენი წინაპრები ბრძოლობდნენ და დღემდე ბრძოლით მოვედით. მაგრამ სანამ ამ პრობლემებზე გადავიდოდეთ, დღეს ჩვენს ქვეყანაში არის ძალიან ძიმე მდგომარეობა ყველანაირი კუთხით. დავიწყოთ იქიდან, რომ მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი არის გასული ემიგრაციაში. დარჩენილი არის 1.5 მილიონი თბილისში, მხოლოდ და მხოლოდ, და სადღაც 1 მილიონი ცოტა მეტი შეიძლება მთელ დანარჩენ საქართველოში. ეს არის კატასტროფა. ძალიან სამწუხარო და მკივნეული მდგომარეობა არის ამ კუთხით. აქედან არის გამოწვეული, რომ შობადობა არის ნაკლები ვიდრე გარდაცვალება. გარდაცვალება მეტია. და
აი ამ ყველაფერს მე დავარქვი ესეთი სიტყვა, რასაც ქვია სოციალური ოკუპაცია. და რას ნიშნავს ახლა ეს სოციალური ოკუპაცია? აი ამ 32 წლიანმა ამერიკასთან ფლირტმა, ასე რომ ვთქვათ, და ტოლვამ მაკეტკე გამოიწვია ის, რაც გამოიწვია. და რა მდგომარეობაშიც ახლა ვარ. ეხა მრავალი მეტყვის და ამაზე, აი ჩვენ მაგალითად ისე ყველამ კარგად იცის, რომ კონსერვატიულად განწყობილი ვარ, მე ვარ ქრისტიანი, ქართველი, სასულიერო პირი და არც ერთ პარტიას არ ეკუთვნი, მაგრამ ხარს უჭერ ზუსტად დღეს ქვეყანაში არსებულ ერთადერთ ქრისტიანულ ძალას, პატრიოტულ ძალას, რომელიც არიან კონსერვატორები. თუ რატო უჭერ კიდევ და კიდევ მომავალში კიდევ ვიტყვი უფრო მრავალის მითქვია, კიდევაც ვიტყვი. იმიტომ რომ ყველა ძალა, რომელიც დღემდე იყო ლიბერალური ძალები, თუ კი ვინმე ეროვნული იყო, სამწუხაროდ ახდენდნენ ეს გლობალისტური ძალები ჩაფშობას, დახოცვას ამ ადამიანების, დაშლას და ყოველთვის გვიჭირდა ზოგადად ქართველებს მრავალი მიზეზის გამო, გარდა იმისა, რომ პერიამას ახერხებდა გაერთიანება. და ყოველთვის გამარჯვებულები გამოდიოდნენ ეგენი და ვინც მოდიოდა, სულ არიან ერთმანეთიდან გამოჩეკილი წიწილები, ასე რომ ვთქვათ, მოქალაქეთა კავშირიდან დაწყებული დღემდე და აი ამ აურზაურში, აი ამ ყველაფრით ყიდიდნენ ქვეყანას დღემდე, ყიდიან და მოведით აქამდე როგორც მოведით. და როგორც გითხარით, არის საშინელი მდგომარეობა, ქვეყნიდან არის გასული ჯანმრთელი, ჯანსაღად მოაზროვნე ახალგაზრდა მოსახლეობა, რომელმაც უნდა შექმნას ქვეყნის დოვლათი მატერიალური თუ სულიერი კუთხით, ნებისმიერი კუთხით, და ადამიანები აქ ფიზიკურად ვერ პოულობენ ადგილს, რომ იშრომონ და თავის ოჯახებს გამოადგენ. სოციალური ოკუპაცია რას ნიშნავს? აი 2008-ში ჩვენ ნახეთ ის დაკარგული ტერიტორიები, რომელსაც ჩვენ ეძახით ტერიტორიების ოკუპაციას და ფიზიკური ოკუპაცია მოხდა ამისი. არიან დევნილები, რუსეთის მიერ იქნა დაპყრობილი, ასე რომ ვთქვათ, ცხინვალის 155 სამაჩაბლოს რეგიონის 155-მდე სოფელი და კიდე ის დიდი ტკივილი გაგვიახა, ასე რომ ვთქვათ, რომელიც ქართველებს მრავლად აგვაქვს, ჩვენი მოსახლეობის, ჩვენი ტერიტორიების 53% არის ოკუპირებული. სამწუხაროდ იძახიან ხოლმე, რომ მარტო 20% ახსენებ და 20% არა, ეს უნდა ვთქვა. 20% თუ რუსეთს აქვს წარგებული, ხო? 20 ზუსტად არ ვიცი რამდენი პროცენტი, მაგრამ მეტი წილი თურქეთის ხარეს არის, ტაოკლარჯეთი. ნორე ტაშირი სომხებს აქვს წარგებული, აზერბაიჯანს ჰერეთი აქვს წარგებული. აი რამდენიმე დღის წინ დავით გარეჯი რა თქვა, უნდა ჩაითვალოს. დავით გარეჯი თავის თავად მან ულაპარაკოთ და ჰერეთი, კახი, ნუხი, საინგილო, სადაც ძალიან ძინე მდგომარეობაში იმყოფებიან ჩვენი ქართველები, ეთნიკური ქართველები, რომლებიც გმირები არიან პირდაპირ გეტყვით. ყველანაირ პირობას უქმნიან იქ ადგილობრივი ხელისუფლება, რომ იქიდან გამოდევნონ ქართველები, როცა ჩვენთან მე არავის საწინააღმდეგო არ მაქვს, მაგრამ აქ მაცხოვრებელი ეთნიკურად, თუნდაც აზერბაიჯანელები თავს შენივალ უძნობენ და ცხოვრობენ და იცხოვრონ კი ბატონო მაგრას. ეს რო ხდება საქართველოში, იქეთ რა ხდება, ჩვენ ხელისუფლებას არ აინტერესებს და ის ჩვენი ადამიანები, ჩვენი მოქალაქეები არიან ყოლა დაუცველები, მოძღვარი გადავასვენეთ ორი დღის გუშინ და გულიმკივა, რომ ვერ შევძებით, რომ გადავსულიყავთ იქით საინგილოში, ჰერეთში და პატივი დაგვედევნებინა საკადრის პასუხი, პატივი მოძღვრისათვის, ასე რომ ვთქვათ, მარტო შვილები გადავიდნენ. ხო, ეს ყველაფერი არის ტრაგედია. მილიონ ნახევარი ქართველი არის აქედან გადასახლებული თურქეთში, მილიონ ნახევარი ქართველი არის გადასახლებული თურქეთში ათათურქის დროს. ასევე სომხეთს აქვს აღებული საბადოები არის, ასე რომ ვთქვათ, ლორე ტაშირის, როგორ გითხრათ, კაზრეთის საბადოზე ბევრად უფრო ძვირადღირებული და მნიშვნელოვანი, რომელიც ჩვენმა წინაპრებმა ბრძოლით მოიპოვეს, აქამდე მოიტანეს და აი დღეს რო მიერთვის ჩვენი ახალგაზრდობა დასავლეთისკენ და ანგლოსაქსებისკენ, ხო? აი ამ ანგლოსაქსებმა მოგებული ომიდან უკან დაგვახევინეს და მოგებული ეს ომი, მოგებული ომი გადასცეს სომხებს ეს ტერიტორიები. ეს არის ცნობილი ფაქტები, ისტორიული ფაქტებია და ვისაც უნდა შეუძლია რომ ნახოს ეს ყველაფერი.
ხო, ახლა ისევ დაუბრუნდით აქ ჩვენს მდგომარეობას. ანუ სოციალური ოკუპაცია რა არის? ადამიანები ეს იყო ტერიტორიების ანექსია ომით დაპყრობით, მაგრამ სოციალურად როგორ ხდება ადამიანების ოკუპაცია? აი ამ 32 წლიანი დასავლეთთან ფლირტმა მოიტანა ის, რომ დღეს ვართ ჭაობში, ჯიბე გასქელებული და კანგასქელებული, კორუმპირებული ხელისუფალნი თუ გარკვეული ბიზნესმენები გიდრდებიან, დანარჩენი ადამიანები მიდიან ჭაობში და იძირებიან და იძულებული ხდებიან, რომ გავიდნენ ქვეყნიდან და საერთოდ გადასახლდნენ და შემდეგ მათ ადგილას მოდიან და სახლდებიან ყიდულობენ უცხო ტომელებს. და ჩემთვის არავითარი მნიშვნელობა არ აქვს ტერიტორიის ოკუპაციას მოახდენ ჯარით და ანექსიას გააკეთებ, ესე თუ სოციალურად შეზღუდავ ადამიანს და შენ იძულებულს გახდი რომ წავიდეს ის და შემდეგ იმას იყიდი. მე ვფიქრობ ეს უფრო მზაკრული გეგმა და თემა არის, თუ რატო და როგორ აკეთებენ და ახერხებენ ამას ჩამოშლით უკვე საუბრის დროს დეტალურად ამ ყველაფერზე ვისაუბროთ. აი ეს არის სამწუხარო ჩვენი მდგომარეობა და აი ამ ბრძოლაში ღვთის წყალობითა და ღვთის მადლით გამოჩნდა ძალა, რომელიც არის კონსერვატიული ძალა და დადგა სადარაჯოზე, რასაც ქვია ჩვენი ქვეყნის სადარაჯოზე გულანთებული ვაჟკაცი ბიჭები, რომლებმაც პირველ რიგში სანამ სოციალური საკითხები და სოციალური პრობლემა იქნებოდა, თავდაპირველი პრობლემა რაც წამოიჭრა, ეს იყო ზნეობრივი სულიერი პრობლემა. აი ამ სადარაჯოზე დადგნენ და დავდექით ყველა ერთად და რამდენიმე დღის წინ რომ იქნა მიღებული კანონი, რომელიც კანონის მიიღო დღევანდელმა ხელისუფლება, ეს არის დამსახურება აი ამ ბიჭებისა ზუსტად. აი იმ ერთიანი ძალისა მე ყველას მინდა მიულოს, ეს არც ერთ შემთხვევაში ოცნების დამსახურება არ არის, იმიტომ რომ ოცნებამ ყველა მდგომარეობაში და ყველა წუთს აუნთო მწვანე შუქი ელგბტ პროპაგანდას. კიდე ამაზეც უფრო ღრმა დაბლა ვისაუბროთ და აი მარტო ამიტომ რომ ეს ჩვენ მოახერხეთ, მარტო ამიტომ მიუხედავად ოცნების არამთანმიმდევრული ნაბიჯებისა და გამო რომ ჩვენთან დღეს საქართველოში ვეღარ ჩაატარებენ გეი პარადებს და გეი აღლუმებს და მათი აი ეს გეი დიქტატურა ვეღარ განხორციელდება, მარტო ეს უკვე გამარჯვებაა. მე ამ ბიჭებისთვის ბევრჯერ მითქვი რომ ბიჭებო თქვენ უკვე გამარჯვებულები ხართ, რაც თქვენ შეძლებთ, მაგრამ ჯერა რომ ქართველი ხალხი ღვთის მადლით და გონიერებით ქოცნაცურ ტყუილებს აღარ დაიჯერებს და აი ხა ოქტომბრის ბოლოს გავცემთ საკადრის პასუხს და ყველა ავირჩევთ ღირსეულ ეროვნულ პატრიოტულ ძალას, კონსერვატორებს და გვეყოლება ეს ხალხი პარლამენტში, რომლებიც იტყვიან სიტყვას, ქართველი ერის საკეთილდღეო და მათი სიტყვა იქნება საზრიანი, გამართული და ქვეყნისათვის გამოსადეგი. ნამდვილად გეთანხმებით. ერთი ხარე მინდა დავამატო. ყველას საქართველოში, როდესაც აი შექმნილ ვითარებებზე საუბრობენ, ყველას გონია, რომ აი ეს პოლიტიკა ესეთი განცალკევებული მოვლენაა და მხოლოდ საქართველოს ეხება. რადგან ახლა მე ამერიკაში ვცხოვრობ 20 წელია და ბოლო მე მგონი 5-6 წელია მომიწია, რომ აი ესე ბევრი პოლიტიკური რამეები ვიკითხო, კოვიდიდან გამომდინარე ბევრი სოფლიო ეკონომიკური ფორუმის დოკუმენტები ვიკითხო. ესე იგი, თუ ჩვენ გავაანალიზებთ, რომ ეს არის გლობალური პროექტი, რაზეც თქვენ ილაპარაკეთ, სოციალური ანექსია, ტერიტორიული ანექსია, ინტეგრაცია არის საშინელი პროექტი, რომელიც ახლა თქვათ ამერიკას არ უყვებს და ინტეგრაცია ეს არის ღია საზღვრები, რომელიც ბევრი საქართველოსი ადამიანი წუწუნებს, რომ ვერავსულვარ ტრანსპორტშიო, იქო ნახევარს მეტი ინდოელები, არაბები, ისინი. ეს ყველაფერი არის მიზან დასახულად და ნებისმიერი კანონი, რომელიც ამერიკიდან მოდის და თქვენ იცით, რომ ჩვენი დღევანდელი მთავრობა ძალიან დიდი წნეხის ქვეშ არის, თუნდაც დაწყებული LGBT-დან და დამთავრებული ნარლური კანონით, ინტეგრაციის კანონით, უცხოელებზე მიწების გაცვლისებით კანონით, ეს ყველაფერი არის საერთო დიდი გლობალისტური სისტემის ფაზები, სხვადასხვა ფაზები.
და ერთი მთავრობა ენაცვლება მეორე მთავრობას, რომელიც ზუსტად იგივე გლობალური, აი ამ კანონის გლობალური დაფხრობის კანონებს აგრძელებს. და კონსერვატორული მოძრაობა, ვთქვათ, ძალიან ძალიან ხარდასაჭერია, ძალიან გასახარია, რომ არსებობს საქართველოში და ასევე ძალიან მოსაფრთხილებელია, იმიტომ რომ უზარმაზარი საფრთხე ემუქრება ყველა იმ ეროვნულ ძალას, რომელიც მომაგრდება. იმიტომ რომ ესენი არიან თავარი გლობალიზაციის მტრები. და გლობალისტები არაფერზე უკან არ დაიხევენ, რაც ჩვენ გვინახია ჩვენ საქართველოში, როდესაც მხოლოდ პირველი დემოკრატიული ნამდვილი არჩევნები ჩატარდა ჩვენ პირველ პრეზიდენტს რა დაემართა და გვინახია კიდე სხვა ქვეყნებში, რომელშიც იგივე ბედიეწია იმ პრეზიდენტებს. აქედან გამომდინარე, როგორ უნდა დავიცვათ, ვთქვათ, ჩვენ აი ეს ჩვენი პოზიცია, როგორ უნდა აღუდგეთ გაყალბებას არჩევნებისა, როგორ უნდა აღუდგეთ თქვათ თითოეულ რისკებს? კი ბატონო, თემა ძალიან დიდი არის და ვეცდები რაც შეიძლება მოკლედ ვისაუბრო ხოლმე, მაგრამ ფიზიკურად შეუძლებელია იმდენი არის სასაუბრო. ჩვენ ვართ ღვთისმშობლის წინხვედრი ქვეყანა და ძალიან ბევრჯერ მიფიქრია, რომ რამ გადაგვარჩია. მართლა თუ არა დედაღვთისმშობლის ფარველობა დიდება მის სახელს და წმინდანთა ფარველობა და ჩვენი წმინდანა წმინდა წინაპრების ვაჟკაცური ბრძოლა, ჩვენ დღეს აქამდე ვერ მოვიდოდით და მე მჯერა, რომ ჩვენ გაუძლებთ აი ამ გლობალურ შემოტევებს და მახსენდება ასევე მამა გაბრიელის სიტყვები, რომ საქართველოში ანტიქრისტე ტახტს ვერ დაიდგავს. ძალიან ბევრს გონია, რომ აქ რაღაცა ფიზიკურა ტახტის დადგმაზე არის საუბარი და მე ფიქრია თუ რა და როგორ იქნებოდა და აი ეს ბიჭები რომ გამოჩნდნენ, ეს კონსერვატორი ბიჭები გულში მართლა ნათელი სხივი ჩამეღვარა და ვფიქრობ და მაშინ ეს თქვი რომ ზუსტად აი ეს არის ზუსტად მამა გაბრიელის სიტყვების ჭეშმარიტი დადასტურება, რომ გამოჩნდა ძალა, რომელიც ანტიქრისტეს ზოგადად რო გავშალოთ ზოგმა არის ის ეს გლობალური სისტემა რა არის, გლობალიზაცია ბოლო ჯამში ემსახურება ერთადერთ მიზანს, ანტიქრისტეს სოფლიოს ერთი მართველის მოყვანას და გამეფებას, რომელიც მოხდება. ეს გარდაუვალია ჩვენ დაუნებურად, ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა, ჩვენ უნდა შევეცინა, მე ამას რომ ვამბობ იმას არის რომ აღმოჩნდეს, ჩვენ უნდა შევეცინაოდეგოთ და აუცილებლად უნდა შევეცინაოდეგოთ, ჩვენ ქვეყანაში უნდა შევეცინაოდეგოთ, მაგრამ სოფლიო მასშტაბურ პროცესებს ჩვენ ვერ შევწვით და აი ეს ყველაფერი აქ ხდება, ამდენი ძალა არ გვაქვს ჩვენ. მაგრამ აი მამა გაბრიელის სიტყვები რომ საქართველოში ანტიქრისტე ტახტს ვერ დაიდგავს, ზუსტად ხდება უკვე და თუ რატო და როგორ ხდება, აი გუშინდელი და გუშინწინდელი კანონ პროექტი იყო ამისი დასტური. აი ეს აქციები რო იყო ხოლმე და მიტინგები, ჩვენ როცა მივდიოდით ერისა და ბერის ერთობა იყო ამ ბიჭებთან ერთად, იქ მე გამიგია და მრავალი ადამიანს უთქვია რომ აი რატო მიდიხართ, რა აზრი აქვს, მაინც ჩაატარებენ, ნუ თუ არ დაიღალეთ წელს თუ არა მომავალ წელს მაინც ჩაგიტარებენ. ჩემი პასუხი იყო და ჩვენი პასუხი რომ არ დავიღლებით და დიდება და მადლობა უფალს არ დავიღალეთ და აი ამ ადამიანებს, აი ამ პესიმისტ ადამიანებსაც ვაჩვენეთ, რომ ბრძოლას აქვს აზრი და აი ეს აზრი უკვე დღეს შედეგის და კანონის სახით დევს, რასაც ქვია. და აუცილებელია, რომ არჩევნები რო არ გაყალბდეს, ყველა ადამიანი მივიდეს, საზოგადოებრივი პასუხისგებლობა გამოავლინოს. მე მესმის, რომ ძალიან ნიჰილისტურად არიან განწყობილები, იმიტომ რომ ამაზე იმუშავა ტერმა 32 წლის განმავლობაში და როცა ვამბობ, რომ ამერიკა ჩვენი მთავარი სტრატეგიული მტერია, ამაზე კითხვა, მამაო არაცხენი, არ მსხვენია, პირდაპირ ვამბობ, რომ დიახასი არის და თუ რატო არის კიდე გავშალოთ ეს თემა, ჩემი ყველა მტერი არის, მეგობარი არ არსებობს, მოდი ასე ვთქვა, საერთოდ სამყაროში საზოგადოებაში მეგობარი სახელმწიფოები არ არსებობენ. არსებობენ სახელმწიფოები ერთმანეთთან ტრულად და მეგობრულად დამოკიდებულები. ჩვენ ყველას უნდა ვესაუბროთ, აბსოლუტურად ყველას უნდა ვესაუბროთ, ამერიკასაც, რუსეთსაც, თურქეთსაც, აზერბაიჯანსაც, სისულელე იქნება და ბავშვური და უგუნური მოქმედებაა, როდესაც ვიღაც ამბობს, რომ აი მოდი რუსებს არ ველაპარაკოთ, ან თურქებს არ ველაპარაკოთ. აბსოლუტურად ყველას უნდა ველაპარაკოთ და თუ ვინმე შენი მტერია, ზუსტად იმას უნდა ელაპარაკოთ და უნდა იმასთან დაალაპარაკოთ.
თუ რატო გახდა მტერი ის კიდე საჭი საკითხავია, ის თემები უნდა ჩამოშალო და მით უმეტეს რომელთანაც შენ გაკავშირებს გეოგრაფიული ადგილმდებარეობა და რუსეთს ვერ აიღებდა, ვერ გადადგა, ვერც თურქეთს, ვერც სომხეთს და ვერც აზერბაიჯანს, შენ ნება უნდა იბოძო შენ თავში ნახო ძალა და იმასთან ესაუბრო. და სამწუხარო დღეს აი ამ ძალა საზოგადოებაში, აი ამ ნედასავლეთება შეუქმნეს ესეთი იმიჯი ქართველი ხალხი კი თვისხალობით მიხვდა და გამოერკვია ამ ბურუსიდან და ამათი ტყუილებიდან, რომ აი ვიღაცა რაღაცას რო იძახდა, ჩვენ მომდევნო გადაცემაში ვისაუბრებთ აუცილებლად აცრების შესახებ და ამ გლობალისტების მომდევნო პროექტი რაც არის ამ ყველაფერზე და აი მაგალითად ვამბობდით, რომ არა იცრათ რუსეთ უნდა ვიყავი, ბნელი ვიყავი. ეხლა ვამბობ, რომ რუსეთს უნდა ველაპარაკო, ნუ თავისთავად რუსეთ უნდა ხარ. მაგრამ ამ ყველაფერს ამბობენ ისეთი ადამიანები, რომლებიც, ნუ ხოშტარიას ყველა იცნობს ალბათ, ფინანსდება რუსეთიდან ყველანაირი ბიზნესები და ყველაფერი აქვთ იქედან და გამოდამთავრებული აქვთ კაკების აკადემიები და გამოდიან და შემდეგ ჩვენ რომელიც ვამბობ ქვეყნისთვის სასიკეთო გზა არის დიალოგი ამათთან, გვეუბნები რადგან ჩვენ დიალოგზე საუბრობ, ესე იგი ჩვენ უზეთუნებდა. და აი ესე ტიპიურ ხოშტარიებს ძალიან ბევრს ვიცნობ. ჩემ გარშემოც ბევრი არიან, ანუ ფინანსდებიან რუსეთიდან, იქიდან ცხოვრობენ, მაგრამ არიან სლავა უკრაინელები, სლავა ამერიკელები, სლავა რა ვიცი ვინები და ჩვენ არავის სლავები არ უნდა ვიყოთ. დიდება უფალს მარტო და დიდება ჩვენს წმინდა წინაპრებს. და დანარჩენი პატივი უცხოთ ყველას, უკრაინასაც, იქ ისრაელსაც, პალესტინასაც, ყველგან გვეწოდებოდეს დაჩაგრული ობოლი, ქრივი, პატიმარი, ქრისტიანის პოზიცია რაც არის და ძალადობა დავგმოთ ყველგან, იქ უკრაინაშიც, რუსეთშიც, პალესტინაშიც და ყველგან და ერთა იგივე ხალხი რო დავუშვათ სახელმწიფო ყავდა უკრაინაში და თავისთავად ტრაგედია და საწოდაობა ხდება იქ, პალესტინაში რაც ხდებოდა, მეო ებრაელი ვარო და ისრაელის დროშები, ანუ აბსოლუტური რაღაცა ვაქხანელია და უბედურება იყო. და აუცილებლად უნდა მივიდეთ არჩევნებზე, ჩემო კარგებო, ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი და ჩვენ არ გვაქვს ამ ბრძოლაში დამარცხების უფლება. და ჩვენ გავიმარჯვეთ საქართველოსი კონსერვატიულად მოაზროვნე ძალა ნომერი 8, რომელიც გამოდიოდა პატრიოტთა სახელით, გაიმარჯვებენ და საქართველოსი მომავალი დღის წესრიგი იქნება კონსერვატიული. ეს ვინმეს უნდა თუ არ უნდა აწყობს თუ არ აწყობს, აი ესე იქნება და ამასთან შეგუება მოუწევ იმ მედასავლეთებსაც და ყველას. თქვენ ჩვენი დები და ძმები ხართ და ამას უნდა შეგუოთ, იმიტომ რომ დედაღთიშობელი გვიფარავს და იმიტომ რომ წმინდანები გვიფარებენ და ჩვენი გზა ღირსებით არის ქრისტესკენ და არა სოდომიტური ევროპისკენ და მე ვერ წარმომიდგენია როგორ შეიძლება თქვას ქრისტიანმა ღირსებით ევროპისკენ, როდესაც უსვამენ კითხვას ევროპარლამენტარებს, ევროპელებს, ну თუ არ შეიძლება რომ ჩვენ ჩვენი ტრადიციებით მიგვიღოთ რაღაც ესე საწყლად გეგონება რაიმე სამათხოვრო კონდეს, არავისთან არაფერი არ გვაქვს ჩვენ სამათხოვრო, ზოგი ცალფეხზე დგომას აპირებს, ზოგი რუსთაველზე გაწოლას და კიდე იქ 1000 რაღაცა უბედურებას და იქიდან პასუხი არის ესეთი რომ ევროკავშირში თუ გინდა ჩემოსვლა, ჯერ ერთი იქ არავინ არ გვიღებს და არ მიგვიღებენ ამას ამბობენ, თუ გინდა ჩემოსვლა, დაივიწყეთ თქვენი ტრადიციები, თქვენი ღირებულებები, ამისი ვიდეო ფაქტები დევს, კაცო, ამას იძახიან. თქვენ უნდა შეეგუოთ ამ ყველაფერს. უბრალოდ დღეს ოცნება რო გადმოიხდო კონსერვატორულ ფლანგზე და მოირგო ეს ნიღაბი და ხან სპორტსმენები დაიყენა იქ წინა 20 კაციან წინა პირველ სიაში და ხან ტაძრებში დადის და 12-იან სანტრებს ანთებენ და ხარას აკეთებენ, ეს ჭირდება, თორე არჩევნების მერე ხოლმე ისევ ლიბერალები გახდებიან ტიპიური და ისევ ამერიკას უკვევენ გუნდრუკსა დასავლეთს, იმიტომ რომ მათი ღირებულებები არის ლიბერალური, მათთვის არის კერპი ფული და თანამდებობა, მეტი არაფერი. და თუ რატო არის კიდე ერთხელ ახსენი, რომ ერთია როდესაც დასავლეთი გაძალებს, თუ ვინც არ გინდა გაძალებდეს და რაც არ გინდა გაძალებდეს, მაგრამ ამ ყველაფერს აკეთებს ქართველების, ქართველი მოღალატეების ხელით, ნაცხოწური კოჰაბიტურებული ხელისუფლების ხელით გააკეთეს ქართველი ერის ანექსია, ჩემო კარგო ადამიანებო, და დრო არის გავიღვიძოთ და გამოვიდეთ ამ ბურუსიდან და ყველა ერთად დავდგეთ არჩევნებზე, მივიდეთ და ხმა მივცეთ კონსერვატიულ ძალას, რომელიც შექმნის მომავალ დღის წესრიგს ჩვენს ქვეყანაში და ერთხელ და სამუდამოდ
ლიბერალურ დღის წესრიგი დასრულდება ეს გინდა თუ არ გინდა, ეს ასე იქნება. დიახ, დათანხმებით ნამდვილად. აქ ამერიკაში ახლა არის ეგეთი კრიზისი, რომ ხალხმა უკვე ვეღარ გაიგო რა ხდება, იმიტომ რომ ხო სულ პროპაგანდა არის სლავა უკრაინე, პროპაგანდა არის სლავა ისრაელუ, პროპაგანდა არის ფალე ჩემი სხეული, ჩემი გადაწყვეტილება, რომ რაც შეიძლება ბევრი აბორტები იკეთონ, პროპაგანდა არის გეი და მთელი ამბები და ნუ ხალხი არის უკვე დაკარგული ამ ცოდვის და ტყვილის მორებში. და თქვენ აბორტებით ჩაგერთვები ძალიან კარგ რამეს ამბობ, იმიტომ რომ ოდესაც ჩვენ ვამბობთ ამას, კაია რომ ამერიკიდან ერთვები და შენ ამ ყველაფერს საუბრობ თუ მანდ რა ხდება, ჩვენ გვეუბნებიან მარტო ამას ხედავთ, აი ჩვენ რასაც ვამბობთ, იქ ბევრი რაღაც კაი შეიძლება ხდება, მაგრამ მე მინდა შენ ისაუბრო მაია, აი ამერიკაში არსებული დღევანდელი თანამედროვე დღის წესრიგი როგორი არის, რომ აი ჩვენმა თანამედროვე საზოგადოებამ გაიგოს თუ რას ნიშნავს ღირსებით ევროპისკენ და ამერიკისკენ, რა საით მიგოქონებთ ჩვენი ნაცხვეწური კოჰაბიტირებული ხელისუფლება და საით მიდია ვინც მათ ფიქრობს. აი ზუსტად მაგის ყველა ალბათ კარგად იცნობთ ტაკერ კარსონს, რომელიც არის ერთ-ერთი ახლა ყველაზე მოწინავე ჟურნალისტი ჩავწვდი მსოფლიოში. და ნუ აი ეს ტაკერ კარსონი ამ ბოლო ორი წლის განმავლობაში იძახის, რომ აი როგორ გავიგოთ სიმართლე, როგორ გავიგოთ სიმართლე, იმიტომ რომ ადამიანები, ეს ტაკერ კარლსონი მუშაობდა ყველაზე დიდ ტელევიზიებში, CNN-ში და CNBC-ში და Fox News-ში და იყო ესეთი აი ყველაზე მაღალი ეშელონის ჟურნალისტი და უცბად რომ აი შემოკრა, შემოულაწუნეს სიმართლის დანახვა, ეთქობა ღმერთმა რაღაც საკითხში მასაც გაუნათა თვალი, ეხლა აი ორი წელიაო დავდივარო და ვიძახიო, რომ აი ამ პოლიტიკის აღლუმში, სლავა უკრაინის აღლუმში, აი ამ სლავა ისრაელის აღლუმში, როგორ უნდა დავინახოთ სიმართლე და როგორ გავიგოთ სიმართლეო? ერთი რამე მინდა ვთქვა, რომ საქართველო დღეს აი თუნდაც მამა გაბრიელის სიტყვები იმით არის უპირატესი, რომ მადლობა უფალს, რომ უმრავლესობას პროცენტულად სიმართლის დანახვის შესაძლებლობა და გენეტიკურად აღქმა შერჩა. იმიტომ რომ აი ალბათ ერი მაშინ ყოველთვის განადგურდება და დაეშვება, როცა პროცენტულად ადამიანები აღარ დარჩება, რომელსაც ამ სიმართლის აღქმა დარჩება. 20 წელია მე ვცხოვრობ ამერიკაში. ამ 20 წლის პერიოდში მოვესწარი 8 წლიან ობამას მართველობას, მოვესწარი იგივე გუნდის 4 წლიან ბაიდენის მართველობას, მოვესწარი შუაში აი ამ ტრამპის მართველობას, რომელიც კონსერვატორული ძალაა. ეხლა მოდით ამაზე ძალიან ნუ განვეშთობით, რომ ტრამპი ღრმად ქრისტიანული ძალა რა თქმა უნდა არ არის. რა თქმა უნდა არ არის მართლმადიდებლური ძალა, მაგრამ კონსერვატორული ძალაა. და რა განსხვავებები დავინახეთ 8 წლის და 4 წლის და შუაში ტრამპის 4 წლის კონსერვატორული მართლობის დროს? ობამას დროს ერთსექციანი ქორწინება დაიშვა. უამრავ შტატებში ერთსექციანი საპირფარეშოები სკოლებშიც კი დაფიქსირდა. 7 თვის ზემოთ აბორტი, როდესაც ბავშვი უკვე გაჩენილია და დედამ და ექიმებმა უნდა მიიღონ გადაწყვეტილება, სულ თქვა ჟანგბადი მიაწოდონ ამ ბავშვს და დადონ იმაზე მაგიდაზე და გადაწყვიტონ, რომ ბავშვმა არ იცოცხლოს. კალიფორნიაში შეუძლია აი ეხლა და კანადაში შევიდეს ადამიანის ავადმყოფოში და თქვას, რომ იცით, აი სამი თვეა დეპრესია მაქვს და გადავწყვიტე, რომ ცხოვრება არ მინდა და მას ჩაუტარდება, რომ იგი სიცოცხლეს გამოასალმონ. ეს ეხლა მე ტრაგიკულ ამბებს ვყვები ამ ლიბერალურ კანონებზე, მაგრამ უკვე ძალიან ბევრი მოაზროვნე ადამიანები, მათ შორის ტაკერ კარლსონიც და ბევრი ჟურნალისტი, მივიდა იმ დასკვნამდე, რომ ლიბერალიზმი ეს პოლიტიკა აღარ არის. ეს არის სატანისტური იდეოლოგია, რომელიც არის სატანისტური რელიგია. და ის ხალხი
რომელიც ლიბერალი ხალხი, რომელიც სათავეში არიან, აი ამ სატანისტურ რელიგიურ კანონების გატარებას ახდენენ. რა შეიძლება იყოს აბა მიზეზი იმისა, რომ მე 5 წლის ბავშვებს სკოლაში ტრანს მაინდამაინც ტრანსვესტიტმა, ტრანსგენდერმა უნდა წაუკითხოს ზღაპრები. Ну, и ра азри უნდა კონდეს ამას. და ეხა ნაბიჯ-ნაბიჯ ცოტა მიцоცავს ეს ყველაფერი, რომ დაფიქსირდეს პედოფილია და დაკანონდეს პედოფილია და ეს ჩვენ გვესახებოდა რაღაცა ზღაპრებად, იმიტომ რომ ნორმალურმა ქრისტიანმა ადამიანმა, რომელიც ნორმალურ კონსერვატორულ ქვეყანაში და ოჯახში გაიზარდა, ამაზე შეიძლება იფიქროს, რომ არა, როგორ გეკადრებათ, მაგრამ ხო დააყავთ ბავშვები გეი აღლუმებზე? ხო არის ეს კანონით დაწყებული? ხო არის ეხა 14 წლის გოგოების და ბიჭების ამპუტაცია სასქესო ორგანოების დაშვებული და თუ არ დაეთანხმა მშობელი, უნდა ჩამოართვას სოციალურმა სამსახურმა და ეს ფაქტები არის მოდებული ყველგან. ეს ტრაგიკულ ამბებს რატო უყვები ეხა მე? შევადაროთ, რა წერია სახარებაში ხე იცნობა თავისი ნაყოფით. თუ 8 წლის ან 4 წლის განმავლობაში მყავს მთავრობა, რომელიც ნაყოფიც არის ესეთი კანონების მიღება. ესე იგი ეს ტიპის მთავრობა ემსახურება იმავე კლანს, რომელიც არის გლობალისტური სატანისტური რელიგია. ნუ გადავარქმევთ ამას პოლიტიკას, იმიტომ რომ ეს არის ხელშეწირვა ხალხის და ეს არის ახალგაზრდების ხელშეწირვა, რაც ჩვენ ნახეთ COVID-სა და პოვლენების დროს. მაგრამ ამას ზუსტად როგორ უნდა ერთი რამე მინდა დავამატო მამაო და გავჩერდები. ესეც საინტერესო რაღაცა წავიკითხე. ძველად აი იმების რო დარბოდნენ და იფხრობდნენ ნორვეგიელები სხვადასხვა კაჩივიე პლიმინა, როგორ არის ქართულად, ვიკინგები, რო დარბოდნენ და იფხრობდნენ ვიკინგები. აი როცა დაიფხრობდნენ ერთ დიდ სოფელს, ესეთ ფაქტს აკეთებდნენ ხოლმე, რომ მეფეს მოუკლავდნენ, აი ამ ან თავარ ვიღაცას მოუკლავდნენ და გამოუყვანდნენ ცხენს ან ვირს ან ძაღლს და დაარქმევდნენ, რომ აი ეს არისო შენი ახალი მმართველიო და შენი მეფეაო. შენ ხარ კი მე უნდა მიხადო და მე მეთაყვანო, მაგრამ თქვენი მეფე ეს იქნებაო. თუ ადამიანს გაუჩნდებოდა აზრი, რომ როგორ შეიძლება ეხლა ცხვარიან მეფე ძაღლი იყოს მეფე, ეს იყო მორალური დეგრადაციის და მორალური აი ისეთ მდგომარეობაში ჩაგდება იმ თვითონ იმ მოსახლეობის, რომ მათ აი ეკარგებოდათ ყველანაირი აზრი შეწინააღმდეგებისა და ვარდებოდნენ მორალურ დეგრადაციაში. და აი როდესაც თქვენ ხედავთ, რომ ძალიან აბსურდული ხალხი ყავთ სათავეში, თუნდაც ბაიდენის ფიგურა აიღეთ ამერიკისთვის, როგორ ეხა ყველა ფიქრობს, რომ თელს ამერიკაში არ მოინახა ერთი ადამიანი, რომელიც ბაიდენზე უკეთესი პრეზიდენტი იქნებოდა, ხო? ან თუ ხედავთ კანადის პრემიერ-მინისტრს, რომელიც არის რაღაც ახალგაზრდა, სრულიად ექსცენტრიული ადამიანი, რომელიც არანაირ, ან რო ხედავთ კალიფორნიის და ისეთი შტატების დამხობას, რომლებიც ყაოდნენ, ხო? ეს აგდებს ხალხს იმ მდგომარეობაში, რომ ხალხმა ხელები დაიბანოს, სასწარკვეთილებაში ჩავარდეს და თქვას, არაფერი აღარ გვეშველება, ესეთ უტოპიამდე თუ ვართ მისულიო. მაგრამ რა თქმა უნდა, თქვენი თქმის არ იყოს, რა თქმა უნდა გვეშველება, თუ ამ უტოპიიდან საკუთარი ადამიანი ჩვენ თავს ამოვიყვანთ და იმ სტანდარტებზე დაუდგებით, რაც უფალმა და რაც ჩვენმა ქრისტიანობამ და რაც ჩვენმა ადათწესმა აქამდე მოგვიყვანა. ძალიან კარგი პარალელები გააკეთე და მადლობა ამისთვის, მაია, და იმედია, რომ მიხვედრი მიხვდება და გაითავისებს თუ რაზე არის საუბარი. და მართლაც აი ესე ნათლად ჩანს ამ ლიბერალური დიქტატურის შედეგები და მიზნები და ამოცანები, რომლებზე ჩვენ საუბრობთ. მიზანი არის ერთი, ზუსტად ერთი მართლის, ერთი ხელისუფლების მოყანა, ბოლო, სულ ბოლო ფინალი ეგ იქნება და სამყარო მიდის იქეთკენ, რომ მოვაბოლოს ანტიქრისტე და ის იქნება ერთი ხელისუფალი. მაგრამ ჩვენ სადაც აქამდე მოვედით და სადაც აქამდე გადავჭით, ღვთის მადლით,
ჩვენი გზა სად არის მრავალი გზა არის არაერთხელ მითხრა და არაერთხელ ვიტყვი ჩვენი გზა არის ქრისტეში და მხოლოდ და მხოლოდ ქრისტესთან წინაპართა კვალ და კვალ და აი ეს ბიჭები არიან ამისი დასტური რომ გამოვიდნენ და გამოვედით მე ერი და ბერი ერთად და დავდექით და შევეწინავდეგეთ რას შევეწინავდეგეთ უზნეობას უღმერთობას უმსგავსობას იმიტომ რასაც შენ საუბრობ აი რაც შენ ჩამოთვალე მაია ეს ყველაფერი აქაც უნდოდათ და ჩვენ არ მივეცით ამისი საშუალება და ამისი უფლება იმიტომ რომ ჩვენ ვამბობთ რომ რაც ეწინააღმდეგება ქრისტეს რაც ეწინააღმდეგება სახარებისეული გავს სახარებისეულ ცნებებს ჩვენ ის არ გვინდა როგორ შეიძლება თქვა ღირსებით ევროპისკენ თუ ეს ყველაფერი ეწინააღმდეგება ქრისტეს მოიცა არაუშავს ღმერთი გამიგებს რას გაგიგებს არაფერს არ გაგიგებს ღმერთი არის მოყვარული მაგრამ არის სამართლიანი და რაც დაემართა სოდომ გომორას ის მოხდება აქაც თუ ამას ჩვენ გავატარეთ და აი ეს მოხდა საბერძნეთში 11 მილიონიან მართლმადიდებლურმა ქვეყანამ არაუშავს ჩაიარო ძახილმა მიიღეს ის რაც მიიღეს და ეხლა ელოდონ კიდე ღვთის სამართალს და საჯელს რაც მე ძალიან არ მინდა ამას რომ ვამბობ, მაგრამ ეს ისე იქნება, ამიტომ სოდვას მოძდეს თავისი შედეგი და ღმერთის წინააღმდეგობას მოძდეს თავისი მეორე ლოგიკური გაგრძელება. ეს ესე იქნება. ამიტომ აი დღეს დღევანდელი ჩვენი ადამიანების საზოგადოების ქართული თანამედროვე ადამიანების აზროვნება უნდა იყოს მიმართული იქით, რომ ხსნა სად არის და ქრისტეში არის. ყველა ქრისტეში, ყველა ტაძარში, ლოცვა, მარხვა, აღსარება, ზიარება პირველ რიგში რომ სულები გადაუჩინოთ და შემდეგ მოგვეცეს სწორი აზრი და სწორი გონი, სიკეთე ვაკეთოთ, მოწყალება ვაკეთოთ, ერთმანეთს დავეხმაროთ და სამშობლო გადავარჩინოთ. ღმერთი რო დაინახავს, რომ ჩვენ ესე ვიქცევით, იმ გზასაც მოგწევს და იმ შემართებასაც თუ როგორ და საით უნდა წავიდეთ. ჩვენ რო ვიტყვით ჩვენ წინაპართა კვარდაკვარ რომ არ გვინდა, არავინ და არაფერი როგორც თქვა 100000-მა მოწამენ, როგორც თქვა გარეჯელმა ბერებმა, ხო? აი, ჩვენს მათ ყალდაყალ უნდა ვიერო ზუსტად და აუცილებლად ღმერთი გადაგვარჩეს და აუცილებლად ღმერთი გამოგვიყვანს. ეხა თუ რატო არა ნაცები და რატო არა ქოცები და რაქნის მოკლე რაკურსი და მოკლე ექსკურსი მაინც უნდა ჩავატაროთ აუცილებლად. მოდი დავიწყოთ ამ ხელისუფლებიდან, იმიტომ რომ ესენი არიან 12 წელია ხელისუფლებაში. Ну, პირობითად, მოდი ასე ვთქვათ, როგორც მანდ დღეს ვინც არის სახელის სენებაც არ მინდა მაგისი ესენი სესი არიან ვიღაცას გონია რომ ის მართავს ის არაფერს არ მართავს ისიც არის ნომინალური ფიგურა ამერიკაში რომელიც არის გლობალისტების ხელში იარაღი რომელმაც ხან მარჯვნივ მიდის მარცხნივ ჩასასული ხან საწაიქცევა ხან სადა არის ერთი დაღვანცალებს ანტიქრისტეს იარაღი არის მეტი არაფერი არ არის აქაც ეგრე ხდება სამწუხაროდ ვინ მიიღო დავიწყოთ სულ თავიდან. ვინ მიიღო ანტიდისკრიმინაციული კანონი? ანტიდისკრიმინაციული კანონი არის უმცირესობის ბატონობა უმრავლესობაზე, რომელიც დღის წესრიგით ჩვენ გვაქვს. მიიღო ქართულმა ოსმენმა. ვინ მიიღო იუვენალური კანონი? იუვენალური კანონი არის წასვლა ქართული ოჯახებისა და ყველაფერი ადამიანურის წინააღმდეგ. ადამიანს ართმევენ ბავშვს და უნიშნავენ ხელფას, ვიღასა სხვას, ათას ლარს და დედას რო შვილს მოგლეჯავ იმას რა იმ შვილს რა უნდა მიცე და ბიჭო შენ თუ შვილი გაინტერესებს დედას დაუნიშნე აი ეს ადამიანები არიციან ვერცერკულიან ტერმინოლოგიაში და ჩვენ ვამბობთ რომ ეს არის უდიდესი დანაშაული რომელიც ამ 32 წლის განმავლობაში ვერ გაბედა ვერავინ და გაბედა ზუსტად ოცნება რისთვის არის ეს ყველაფერი არის გამიჟნული იქითკენ რომ მართლმადიდებელი ქრისტიანების ქართველების დაკნინება მოხდეს, ოჯახების ნგრევა მოხდეს, ქართველები გავიდნენ ქვეყნიდან და შემდეგ უცხო ქვეყნის უცხოტომელები შემოვიდნენ და დაასახლდნენ, მოხდეს სოციალური ოკუპაცია. მიიღო ეს ყველაფერი ოცნება? მიიღო. ვინ მიიღო ნარკოლიბერალური კანონი ოცნება? მიიღო თუ არ მიიღო? მიიღო კი ბატონო და რო არ დადგმოდა წინ ეკლესია არამარტო ამ კანონს მიიღებდა მიიღებდა კულტივიზაციის კანონსაც რომელიც შეტანილი იყო პარლამენტში ეს ყველაფერი არის მოღალატეობრივი არის ბატონო მე ხო არ მივიღე მაგაც მიიღეს თუ ვიღაცამ კითხავს რომ რატო ეწინააღმდეგები აი მე სად პუნქტობრივას აკუთებ რატო ეწინააღმდეგები ვიღაცა თუ გამო არავინ არ მეჯავრება საერთოდ კაციშვილი ყველა მიყვარს და ყველა მინდა რომ ცხონდეს მაგრამ ყველაზე მეტად ჩემი ქვეყანა და ღმერთი მიყვარდა ის დანარჩენი ადამიანები ვინც ჩაგრებიან და ზუსტად მაგით ვლაპარაკობ ამ სიმართლეს
ეს ყველაფერი არის ტრაგედია, რომელიც ერთს მიაქანებს უფსკრულისკენ. ადამიანები აი ამ ნარკოტიკებით იღუპებიან, იხჩობიან და ნარკობარიგები არიან გამდიდრებულები, სავარაუდოდ გარკვეულ ხელისუფლების პირებთანაც, ხელშემორიგებულები და სხვანაირად ვერ იარსებებენ. ეს ორი სამი მომენტი. შემდეგ ახლა გადავიდეთ ყველაზე ძირეულ ბანკების პრობლემაზე. სისხლის წოველური პროცენტები არის, რომლითაც თხავს გვატყავენ, აი გვაძრობენ, ასაც აქვია ადამიანს უნდა რაღაც ვიღაცა სახლის გარემონტება უნდა, ვიღაცას ფიზიკური ჯანმრთელობის პრობლემა, ვიღაცას ელემენტარულად და მანქანის გამოცნამდე და ვერ გამომიცნია, იმიტომ რომ კი რაღაცა ღვთისმსახურებით შესაძლებელი არის, რაღაცა არის, მაგრამ არ მაქვს იმდენი, რომ მეიმხელა პროცენტები ვიხადო. ესი არის ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა. შემდეგ სააფთიაქო ბიზნესი, რომლითაც ტყავს აძრობენ ადამიანებს. იქაც ანალოგიური 300%-იანი ფასნამატები არის, რითიც ადამიანები პირდაპირ გეტყვით იხოცებიან ელემენტარული წამლის ფული არა. ელემენტარულად დავიწყოთ კიდე სოფლის მეურნეობაში გადავიდეთ ახლა. რთველი არის და ყურძნის ფასი არის 1 ლარი. 1 ლარი არის ყურძნის ფასი, ეს არის სასაცილო, სასაცილო ფასი არის, რომელიც ვერ ანაზღაურებს იმ შრომასა და იმ პესტიციდების იმ ყველაფრის ღირებულება არ არის ეს. ეს არის ადამიანის გლეხის დაცინვა პირდაპირ გეტყვით და მასხრად აგდება. ადამიანი იძულებული არის რომ გაჯაგოს ეს ვენახი სხვა რამე დარგოს, ის სხვა რამე წარმოვიდეს და მე მქონდა ესეთი შემთხვევა რომ დავწერე ეს გულის ტკივილი რთელთან დაკავშირებით. კაცო სხვა რამე დარგეთ ერთმა დამიწერა ამ თავრობის ტაშის დამკვირი იყო. ბიჭო მე უთხარი სირცხვილია თქო შენი კომენტარი მეთქი და უსუსური გამართლება ხელისუფლების თქო რა უნდა დავრგუნდე. აი მაგალითად ჯერ ერთი რომ საუკუნეები არის კახეთში და ქვეყანაში ვენახი არის და ქრისტეს სისხლი და ხორცია და ევროპაში ესე ძალიან რო უნდა თიქე წასვლა ვენახი ვისაც აქვს მილიონერები არის ყველა და ანუ ჩვენ თარატო არის ეგრე რომ გლეხი და მე ვენახი უნდა გაჯაგოს თუმე რატო საფრანგეთში ჩვენზე кайგურდენ ჩვენზე кайგინო საყენებენ თუ გინდა იტალიაში თუ გინდა ესპანეთში თუ რასთან აგვაქვს საქმე საქმე გვაქვს ადგილობრივ ხელისუფლების გაზულუქებულ ადამიანებთან რომლებიც ხალხს თხავს აძრობენ იმიტომ რომ ლარი კი არ უნდა ღირდეს ყურძენი ყურძენი უნდა ღირდეს მინიმუმ 3 ლარი კაციტელი 3 ლარ ნახევარი და საფერავი 5 და 5 ნახევარი და მეტი ეს მინიმუმი რომ გლეხმა ისარგებლოს და შემდეგ რაღაცა ცოლშვილი არსებობს და არ გარდაიცვალოს და ანალოგიური მდგომარეობა სხვაგანაც ქართში მსახურობდი უსაყვარლესი ადამიანები იცნობ შე მაი იქიდან მსქონია ჩვენ საუბარი საოლაშენი ქართლის რაიონია ვიღაცა თუ ვიფიქრებს რომ კახელდლეს ალბათ არის ის რომ ამენახს თავი უნდა დაანებოს და წავიდეს აქედან ე ბიჭო მოყავთ იქ ყველაფერი ვაშლი ბოსტანი ხლიავი პომიდორი კიტრი ყველაფერი მოყავთ აბსოლუტურად ძალიან მაგარი ხალხია მშრომელი უყვარ თავისი საქმე, მაგრამ ეს ყველაფერი ულპებათ, იმიტომ რომ ვერ ყიდია. აქ რასთან აგვაქვს საქმე? აქაც გვაქვს კორუფციასთან, იმიტომ რომ საქართველოსი როცა ქართულმა გლეხმა მოიყვანა ყურძენია თუ პამიდორია თუ კარტოფილია თუ რაც არის, არა და ჩვენ ყველაფრის მოყვანის რესურსი გვაქვს, ვიღაცა გაზულუქებულმა, კორუმპირებულმა, გამყიდველმა პირდაპირ გეტყვი შემოიტანა თურქეთიდან და გაკიდა უფრო იაფად. ეს ყველაფერი ვინ უნდა გააკეთოს? სახელმწიფომ. სახელმწიფო არის მთავარი მენეჯერი, ვინც უნდა დაარეგულიროს ბაზარი, რომ ლეხმა ისარგებლოს და ამ ყველაფერს არაკეთებენ. ეს კიდე ერთი მთავარი თემა, რომელიც არის ამ ხელისუფლების წინააღმდეგ 12 წელია ეს ვერ მოაგვარე, ვერ მოაგვარე კი არა, არ მოაგვარე. ანუ მე მესმის ხოლმე ესეთი თავის მართლება, რომ აი დასავლეთმა დააძალა, იცი რა, არ შეუძლიათ რაკნან, საწყლები არის. მოდი მივყოთ ახლა თანდათანობით. რა დააძალა? დასავლეთმა ფასები რომ დაარეგულირო და ვიღაცამ ჯიბი არ გაისკელო. ეგ დააძალა დასავლეთმა? თუ ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღება დაავალა დასავლეთმა, რომ მართმადიდებელი დაიჩაგროს და აქ ადგილობრივი ლიბერალი, რომელიც არის უმცირესობაში, ის ასე რომ ვთქვათ,
გაფოფინდეს, ეგ დავალა? და მაშინ თუ დავალა და ასულე გასაგები მოგარეთე ხარ, მაგიტომაც ხარ და გასაშვები. რა დავალა დასავლეთ, მაგრამ პლანი დათესეო? ეგ დავალა, პლანის ლიბერალიზაცია დავალა? მოგალატე ხარ მაშინ თუ დაგავალა და თუ არ დაგავალა თუ მაინც გააკეთე, ზუსტად მაგიტომ უნდა წახვიდე და ამჯერამე შენი კონსერვატორობის დაუშვა ქრისტიანობის ნარკოტიკების შეტანა ბარებში და კაზინოებში. კაზინოები ახლა საკეუბედურება გათყავებული ადამიანების საზოგადოება, რომელიც სულ ზღაფავს და გასაუქმებელია საერთოდ და დასახურია. ბენზინ გასამართ სადგურები, იქაც ანალოგიური კორუფცია. ანუ რაც ჩამოთვალი კიდე შორს სამიყვას, მაგრამ ეს უკვე საკმარისია, იმიტომ რომ ოცნება და ნასები წავიდნენ კი არა ნიურნბერგის სასამართლოს გადასაერთი და მეორე ერთდროულად ორივე იმხელა დანაშაულებები აქვთ ქვეყნის წინაშე, ქართველი ერის წინაშე და ღმერთის წინაშე და უსირცხვილოდ გამოდიან დღეს და ეძახიან რომ ხმა მოგვეციტო ან ერთი და ან მეორე, როგორ უნდა გამოვიდნენ და როგორ უნდა თქვან ეს ყველაფერი. ასევე სირცხვილი მე წინებზე გამოვედი და ვთქვი რომ გულის ტკივილი ქართველი სპორტსმენების რომ ნუ გალანძღავთ მეთქი, მაინც ოცნება ყველაფერს აკეთებს რომ წინ პლანზე ჩაი, ანუ იციან რომ ოცნების რეალური პროცენტები დღეს არის სადღაც მინიმუმ, სადღაც ყველაზე მეტი 30 32 34% მეტი მაგათ არ აქვს და ვერც აიგებენ თავის გაყალბებიანად, იმიტომ რომ ქართველი ერი გასცეთ მაგათ ღირსეულ საკადრის პასუხს. მაგრამ ყველაფერს ცდილობენ დაწებული ეკლესიაში სირბილიდან რომ აჩვენონ ხალხს რომ აი ჩვენ როგორი მლოცველები ვართ და არ გჯერა თქვენი მლოცველობა. იმიტომ რომ საქმით სხვა რამეს აკეთებთ. უფალი ბძანებს საქმემა შენმა გამოგაჩინე. ასევე ეხლა იციან რომ ქართველებს და ქართველ ხალხს უყვარ სპორტი გვიყვარს და ჩვენი ეროვნული ღირსება თავისთავად გვიყვარს ის ყველა სპორტსმენები, მის გვასახელად ოლიმპიელები გახდნენ, მაგრამ მე მინდა ამ სპორტსმენებს უთხრა რომ ჩვენ ყველაზე მეტად გვიყვარს ქრისტე და თქვენი მედლები და თქვენი ისინი რა ქვია არაფერში გჭირდება რა, თუ დადგებით კაზინოების ხარეს, თუ დადგებით ამ ხელისუფლების ხარეს, რომელიც ჩაობში მიახანებს ქვეყანას და აი ეს ყველაფერი, ეს პრობლემები რაც ჩამოთვალე ამის გამტარებელ ხელისუფლებასთან თუ დადგებით, ხო კაპიკად არ ღირხართ რა და მე არც შევაგინებ, არც გავლანძღავ, არც ვიცარეთ თუ კარგს უსურებ ხოლმე და დავლოცო ყველა თითოეულ მათგანს, მაგრამ სირცხვილია და აქამდე თუ სიყვარული ქონდა თქვენს მიმართ ერსაც და ბერსაც, ეხლა ის სიყვარული გახდება ჩირის ფასი, მეტი არაფერი და ეს ხელისუფლებას ვერანაირად ვერ მოუმატებს პროცენტებს. ან ვის უნდა მოუმატოს პროცენტები? ხალხი აღარ არის ყურძენი რომ დაკრიფოს, ის თუნდაც ლარა ჩასაბარებელი ყურძენი რომ დაკრიფოს. ხალხი აღარ არის ქვეყნიდან გავიდა ხალხი. ჯვრის წერები აღარ ტარდება, ნათლობები აღარ ტარდება ადამიანებს. დაიცალა მთა და ბარი, სოფლებიდან შუქი აღარ ამოდის, გაიარეთ, ნახე. ეს ხელისუფლება მოწყვეტილი აბსოლუტურ რეალობას. მეფეში შველია ჩვენ მეუნებით, გაშიშო და ის მეფე, რომელსაც ჩვენ ამბობდი მაია წეღარო, აი ეს ვირი დაუსვესო, ხო და პიროვნულად შეურაცხყოფას არავის არ მივაყენებ, მაგრამ ზუსტად ეს ბუტაფორიული ხელისუფლება, რომელიც ყავს, მაგრამ ჩვენ ვამბობთ, აი ეს კონსერვატიულად მოაზრული ხალხი, რომ მეფეში შველია ხალხო, არაფერი არაცვია, არც ღირსება, არც წარსული, არც მომავალი მაგათ არავ, განწირულები არიან დასამარცხებლად, იმიტომ რომ ეს ეგრე იქნება, სხვანაირად არ მოხდება. ქართველი ხალხი ამ ტყუილებს აღარ ჩაყლაპავს, იმიტომ რომ უკვე 12 წელია, კიდე ერთ წელი მომეცით, კიდე ერთ წელი 2 წელიწადში, 3 წელიწადში, 4 წელიწადში და ის კაცი მაგსენდება ორი იყო, არა სამიო, არა ოთხიო, თვითონო აერია ის კურიოზებში ვარი, მოხვედრილი, ხო? ანუ თვითონაც არიციან და დღესაც რეალობის შეგრძნება აქვს დაკარგული აბსოლუტურად, როდესაც 2-3 დღის წინ ამერიკის ხელისუფლებამ დაასანქცირა ჩვენი ბიჭები 4 ადამიანია დასანქცირებული და 60-მდე საერთოდ ეს 4 სანქცია ძიმე სანქციებია, ანუ ვერ შევლენ ამერიკაში და ფინანსური სანქციები როგორც მე ვიცი და რატო და რისთვის, ანუ იძახიან რომ ზუსტად აი იმიტომ კონსერვატორები არიან ორნი მათი ლიდერები კოკა და ზურაბი და ნუ ბრალად ედებათ ქართველი ერის გამოღვიძება LGBT პრაიდების ჩაშლა, ამას დიდი ბრალდება არ არსებობს და მოდი ასე ვთქვათ, ეს ყველა ბრალი ჩვენს გვედება ყველას ერთად, ვინც მაგათთან ერთად ვიყავით, უბრალოდ მარტო ამათქვათ პატივი რომ ეს სანქციები მათ შეხებოდათ, მაგრამ ეს სანქციები ეხება ყველა ღირსეულს და მიხარია და მე პირადად მიულოცე თითოეულ მათგანს
გილოცავთ მეთქი, მართალია, მტკივნეულია, რაღაცა ფინანსური შეზღუდვა, რაღაცა ეგეთი იქნება, დაუშვათ და კიდე 1000 რაღაც შეიძლება მოიგონონ, მაგრამ ეს ბიჭები არიან მაგრები, ქრისტეს მებრძოლები არიან, ასევე იმ პოლიციელებსაც იმათაც ვიცნობ და ლაშკაცი ბიჭები არიან, ღმერთმა დალოცოს ისინიც, იმათ კიდე რას ედავებიან იმას, რომ არ ჩაშალეს და ქვეყნის გადატრიალება არ დაუშვეს. და ამით ისევე გაუკეთეს მესიჯი ქვედა პოლიციის დაბალ ეშელონებს, რომ აი თქვენც თუ ესე მოიქცევით, ანუ თქვენც თუ საქართველოს დაიცავთ და თუ არ დაუშვებთ, რომ ეხლა აქციებს გეგმავენ და გადატრიალებას გვაქვს ინფორმაციები, რომ სახელმწიფოში იგეგმება, რომ გადატრიალება არჩევნების მერე, ეს იყო პოლიციელების ასანქცირება, იყო პრეცედენტი იმის, რომ დაბალ ეშელონებსაც მოგადგებით, თუ კი იმათ შევეხეთ, მაგრამ მაი ამათ არიციან ერთი რაღაცა, ქართველი კაცის ფსიქოლოგია და მენტალიტეტი. და რა არის ეს მენტალიტეტი, რომ მე მჯერა ქართველი პოლიციელების, რომ პირიქით არათუ დაშინდებიან და არათუ მოიქთამებიან, აი რომ ნახეს, რომ თავიანთი ლიდერები არიან დასანქცირებულები და რის გამო? ქართველობის გამო, სიწმინდის დაცვის გამო, ყველა ერთად დადგება და ზუსტადაც არ მივცემთ გლობალისტურ დასავლეთს გადატრიალების მოწყობის საშუალებას. პირველი რიგში იმით, რომ მივალთ არჩევნებში და კონსერვატიულ ძალას მივცემთ ხმას, ერიცა და ბერიც და პოლიციას და ყველა, ვინც ხელისუფლებაში არიან, ისინი ძალიან მრავლად არიან, ესენი რომ ამბობენ, რომ კონსერვატიულად მოაზროვნები არიან, უბრალოდ რაღაცა ჭოჭმანობის ისა, რა ქვია, თავის თავში და მე მჯერა, რომ ეგენი საკეთ დადგებიან, იმიტომ რომ მომავალი კონსერვატიულად მოაზროვნე ადამიანების არის და გაეცემათ ღირსეული პასუხი და მე მჯერა, რომ ჩვენ გავიმარჯვებთ და სამშვიდობოს გამოვარდ უფლის მადლითა და ჩვენი ერთობით და შეცვლით გვისმინოს უფალმა და რა თქმა უნდა, მამაო, ყველაფერი, როდესაც აი ჩვენ ვიცით ხოლმე ქართველებმა, რომ აი უფლის წილხვედ, ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა ვარ, უფალი დაგვიცავს, არ დაგვიდგავს, ტახტს არ დაიდგავს, ეს პირველ რიგში ხო თითოეულ ადამიანის გულში უნდა მოხდეს და ტახტი არ უნდა დავადგმევინოთ ანტიქრისტეს, პირველ რიგში ჩვენში. ის ნოეს კიდობანი უნდა ვიყოთ თვითეული ჩვენთაგანი, ხო? და ეს რანაერ აი თქვათ იმ LGBT პარადების საწინააღმდეგოდ ხო რამდენი ადამიანი გამოვიდა და ოჯახის სიწმინდის დღეს ხო რამდენი ადამიანი გამოვიდა, მაგრამ აი ყოველდღიურ ცხოვრებაში თქვათ აი როდესაც ნახავთ რომ ჩვენ სკოლაში ბავშვს რაღაცას ლიბერალურ ღირებულებას ასწავლიან. აი არასდროს მე ძალიან გართულებული მაქვს ცხოვრება და დამოკიდებულება ხალხთან იმის გამო, რომ ყოველთვის ვცდილობ, რომ ქრისტიანული სიმტკიცით დავდგე ნებისმიერი მოვლენის წინაშე. და როდესაც ხედავთ, რომ აი რაღაცა ლიბერალური მტკიცდება ჩვენ საზოგადოებაში, თავობა ყოველთვის ვერ მოვა და აი ამ სიწმინდეებს და ამ ჩვენ ღირსებებს და ღირებულებებს ვერ დაგვიცავს, ეს ხო ჩვენზე არის დამოკიდებული, ხო? აი როდესაც ჩემს გვერდზე ვხედავ, რომ რაღაც საშინელება ხდება, ვთქვათ, ახალგაზრდა არის ცუდ დღეში ან მეზობელი არის ცუდ დღეში ან რაღაცა არასწორი გადაწყვეტილება იღება, ხო ჩვენ როგორც თითოეულმა ქრისტიანმა ამაზე, თქვენ იცით, რომ აი ხატია ჯანაშია და ისინი როგორ თითოეულ მოვლენაზე იბძვიან, როგორ ყველაფერზე ყვირიან და ეს არის ერთეული, რომელიც ყველაფერზე ყვირის. ჩემ ბავშვ სკოლაში რაღაც სისტულელე იდეოლოგიას რო ასწავლიან ლიბერალოს, რატო არც ერთი მშობელი მაშინ არ აძლევს შენიშვნას, ვთქვათ, რატო არც ერთი ადამიანი არ აძლევს პოლიტიკოს შენიშვნას? როცა ჩვენ პასუხისგებლობის წინაშე დავაყენებთ თითოეულ ჩვენს გარშემო მდგომს, მე რა მთლიანი სახელმწიფო და მთელი სოციუმი გადაკეთდება. და ეს არის იგივე არჩევნებზეც, რომ ის ადამიანი, რომელიც არჩევნებზე არ წავა, მე ნუ დადგება და ნუ წუწუნდებს, რომ სახელმწიფოში არაფერი არ იცვლება. მოდი ასე ვთქვა, ჩვენი ყველაზე დიდი პრობლემა არის ნელთბილობა და გულცივი. ჩვენ ვერავინ ვერაფერს ვერ დაგვაკლებს, ვერც ამერიკა, ვერც რუსეთი, ვერც თურქეთი და ვერავინ დედამიწის ზურგზე, თუ კი ჩვენ არ ვიქნებით ნელთბილები.
თუკი ჩვენ ყველა პრობლემას როგორც შენ თქვი მაია გულთან მივიტანთ და ვიქნებით ქრისტესნი. ჩვენ ვართ ქრისტიანები, ქრისტესიანები ვართ. უნდა ვიყოთ ყოველ შემთხვევაში, მაგრამ ვართ კი ისმება კითხვა. და ეს ვართ თუ არა ვართ, ყველამ თვითონ თავის თავს დაუსვას კითხვა. უფალი ბძანებს რომ სადაც 203 ჩემი სახელითო მე ვარ მათ შორის. და თუ ქრისტეა ჩვენ შორის და ქრისტე არ ჩვენ შორის და არც და იყოს ხო დიდება უფალს. აბა რაღაცი გვეშინია. მაგრამ აი ის კითხვა ისევ დავსვა. არის კი ქრისტე ჩვენ შორის და თუ არ არის ეს ქრისტეს ბრალი კი არა ჩვენი ბრალია. ჩვენი ნერთბილობის ბრალია. ესე იგი ჩვენ არ ვართ საკმარისად ისე დონეზე რომ ქრისტე იყოს ჩვენთან. იმიტომ რომ 2 და 3 ერთად არ არის. იმიტომ რომ ჩვენი მთავარი პრობლემა დღეს არის ნელთბილობა, ამპარტავნება, უწმინდესი ძალხშირა აღნიშნავდა და ძალიან ბევრი ესეთი წერილი არის მისი ამის შესახებ, რომ ქართველიერი ბევრი ღირსებით გამოირჩევა, მაგრამ ჩვენი მთავარი მინუსი ეს არის ამპარტავნება. იმიტომ რომ ყოველას პირველობა უნდა, ყოველას უნდა რომ პირველი იყოს ასე. პირველი საქმე აკეთოს, მაგრამ ის არის ის რომ რა თქვა ქრისტემ ამის შესახებ, ვისაც პირველობა უნდა იყოს უკანასკნელი. და ფეხები უნდა დაბანო სხვას, ხო? აი ეს არის მნიშვნელოვანი, რომ შენ თუ გინდა რომ იყო პირველი, შენ ძმას ემსახური. აი ეს არის პირველობა. აი ეს არის ქრისტიანობა. და რაც შენ თქვი, ძალიან კარგი თემა არის ეს, რომ ანუ უნდა გაწუხებდეს შენი შენ სხვისი პრობლემა უნდა გაწუხებდეს და სხვისი პრობლემა არ არსებობს. ყველაფერი ათ შენ გიხება მეც მეხე. შენ რო რაღაცა გქვია, მეც უნდა მტკივდეს. იმიტომ რომ ჩვენ ერთი შეეული ვარ. ერთი შეეული ვართ, ერთი ვართ, ერთი ეკლესიის ნაწილი ვართ. და როგორ შეიძლება ვიღაცა კვდება, ვიღაცა შია, ვიღაცა ცივა, ვიღაცა დევნია და როგორ შეიძლება რომ შენ ამ დროს თქვა რომ მე კარგათავ. ესე იგი უნდა მუსოხო, შენ თუ ამას ამბობ, იმიტომ რომ არ შეიძლება რომ შენ კარგად იყო, თუკი შენი ძმა იტანჯება და შენი ძმა კვდება. იმიტომ რომ უნდა გაწუხებდეს და რაღაცა ცდილობდე რომ იმისთვის გააკეთე. ეხლა რა შენ თქვი რომ ჩვენი გულები უნდა იყოს ნოეს კიდობანი, მართალია ზუსტად. გული როგორ უნდა იყოს საბრძანებელი უფლისა. ჩვენ უნდა ვიცხოვროთ ქრისტიანულად. ლოცვა, მარხვა, აღსარება, ზიარება, კეთილი საქმე, ეს უნდა იყოს ათიმცნებასავით. და კიდევ უფრო მეტად ადამიანმა რომ ლოცვის გარეშე, ჩვენ ქრისტეს გარეშე არაფერს არ წარმოვადგენთ. ტვერი ნაცარი ხარ და ტვერიც არა ხარ და არც ნაცარი არა ხარ. და ქრისტესთან ერთად ყველაფერი ხარ. ამიტომ ყოველი დილა დაიწყე დიდებით უფლისა, დიდება და მადლობა უფალო დღეს რომ გამიტენდა დემონდელი დღე. მადლობა ამისთვის. ასევე რომ დაღამდება მადლობა უფალო იმ ყველაფრისთვის რაც შენ დღეს მე მომეცი. ითხოვე ილოცე მიეცი თუ სამშობლოსთვის თუ გაჭირვებულებისთვის ითხოვე გარდაცვლილებისთვის ხო ჩვენ გვევალება ეს ყველაფერი. ეს ავიწყდებათ ქრისტიანებს და ნელთბილობის მომენტი პირველი აკაჩნდება. მე სამშობლო სიყვარული და პატრიოტიზმი მხოლოდ ეს სუფრაზე გვახსოვს. რო ჭიქას აუწევ და გაუმარჯო საქართველოს ხო იქ თავდება ჩვენი ქართველობა და სამშობლო სიტყვა ერთმა ადამიანმა, ჩემმა მეგობარმა თქვა სუფრაზე სხვათა შორის ისიც და ძალიან მომეწონა რომ ჩვენ სამშობლოს უნდა ვუმშობლოთ. უნდა გაუწიო შენი შვილი, შენი წილი მშობლობა, შენი პატრონობა. ვიღაცები გამოდიან და აქსა დავიბადე ნეტას ფაგან დაბადებულიყავი. აი ამ იდეოლოგიით მოდიან და აზროვნებენ. და ყველაზე მთავარი მინდა რომ აი რაც შენ თქვი რომ ანუ შენ წილს თუ არ დაიცავ, შენ წილს საქართველოს შენ თუ არ დაიცავ, შენ წილს სამშობლოს შენ თუ არ უმშობლებ, შენ არც ქრისტიანი ხარ და არც ქართველი არ. თუ იტყვი რომ მოიცა კაცო მე რა შევწვლი მარჩევნებზე, მე რა წავალ, ჩვეულებრივი მოღალატეების რანგში გადიხარ. აი როგორც ასულიერო პირი მას გიონებ, იმიტომ რომ ნელთბილი ხარ და რაც მოხდება ხვალე შენი ბრალი იქნება. კი ბატონო, შენი ბრალი. თავისუფალი, თავისუფალი არჩევანი არის, მაგრამ აი ზუსტად შენი ბრალი იქნება, იმიტომ რომ არ იმოქმედა საკადრის პასუხი არ გაეცა. ქრისტე ამბობს, ვინც მაღიარებს კაცთა წინაშე, მეც ვაღიარებ ჩემი ზეციური მამის წინაშე და ვინც უარყოფს, მეც უარყოფ. ქრისტეს უარყოფა ზუსტად, რომ შენ აი ამ ყველაფერზე რა თქვი ხმას არ ამოიღე და ხმას არ გასცემ საკადრის პასუხს ბოროც. როდესაც ამდენი უბედურება ხდება. როგორ შეიძლება და მე გულისწინილი გამოთქვი იგივე სპორტსმენების მიმართ, როდესაც საიდუმლო შერობის გაშარჟება მოხდა და მოხდა დამცირება ქრისტიანობის შეურაცხყოფა და არც ერთმა სპორტსმენმა ხმა არ ამოიღო. ეს თურმე თავისუფალი ყოფილა, თავისუფალი ნება ყოფილა და დღეს რო ოლიმპიურმა კომიტეტმა მიიღო
გადაწყვეტილება, რომ ადამიანს ჯიან პირჯვრის გამოსახვის გამო, პირჯვრის გამოსახვის გამო ჯიან ადამიანს და ეს ყოფილა თურმე ევროპული ღირებულება. და სირცხვილი, ვინც ამ ყველაფერს ემონებით და ვინც ცალფეხზე დგომას აპირებ იდეშით, ბატონო, ცალფეხზე 100 კინკილი ჩასულხართ ბერლინამდე, გზაღწილი გაქვს, მაგრამ ჩვენ არ ვაპირებთ 100 კინკილი სიარულს, არ ცალფეხზე დგომას, ჩვენ ვაპირებთ ორ ფეხზე ხარად დგომას ჩვენ ქართულ წინაპართა მიწაზე, რომელიც გააჟღენთინა წინაპართა სისხლით, ჩვენი მდინარეები წინაპართა ცრემლით და ჰაერი კიდე მათი ლოცვით. აი აქ ვაპირებთ ცხოვრებას და არსებობას, ეგ გაიზრდებიან ჩვენი მომავალი თაობები და ვინც 100 კინკილით აპირებს სიარულს, ნაბიჯითი არ ბერლინისკენ იბზანდი, ან თუ გინდა პარიზისკენ, თუ გინდა ბარსელონასკენ, და ვიცი გაგიმარჯოთ ღმერთმა, მშვიდობა მოგცეთ, მაგრამ ჩვენ ვაპირებთ ორი ფეხი დგომას ხარაც საქართველოში, რომის მომავალი იქნება კონსერვატიული და კონსერვატიულად მოზრუნე ადამიანების მიერ დადგენილი. მამაო, ორი ცოტა ხნით ვიყავით ჩამოსული საქართველოში, იცით თქვენ და აი ერთი აზრი ისეთია, რომ აი რო უნდა ქართველებს, რო ქართველებს ევროპაში რო ვიყოთ, ან ევროპა გვეწოდოს, ან არ ვიცი იმაში გაეროში თუ რა ქვია, ნატოში რომ მიგვიყონ. იცით რა არის, აი ამგით იმ ქართველებს ვეკითხები, ის პლიუსები რაც საქართველოს აქვს, აი ამ ორი კვირის მანძილზე რო ვიყავი, რო აი იმ ადამიანების სითბო, ის სილამაზე რაც უამრავ ტურისტს იზიდავს ახლა, ის საოცარი სამზარეულო, საოცარი ფოლკლორი, საოცარი, მოდით აი ამ ეს გავასუფთავოთ, გავაცკრიალოთ, მოუაროთ, გავამძაფროთ და დაგვერქვეს ევროპა ეგეთ თვალსაზრისით, რომ საქართველო იქნება გაძლიერებული. რატომ და დავამსგავსოთ მაინდამაინც ის ხალხი, რომელიც იძახის, რომ ევროპაში გვინდაო, ნამყოფი არიან მაინც იმ ევროპაში, ნამყოფი არიან, რომ წაიღო ინგლისი მუსულმანებმა, წაიღო საფრანგეთი მუსულმანებმა, საბერძნეთში გრაფიტი, აი მოხატული ეს მაგათი მესამე და მეორე საუკუნის ძეგლები გრაფიტით და დააყრილი ჭუჭყი და სუ ჩხუბი და სუ ხანძრები, ის ვინც ათენში და საფრანგეთში ცხოვრობს, ხო იცით თქვენ თვითონ რა ხდება ამ ევროპაში, რაც მიიღო ევროპის სტატუსი საბერძნეთმა და რატო ის რაც გვაქვს არ უფრთხილდებით? აი გულის დაწვამდე მინდა გითხრათ, რომ საზღვარგარეთ რო ცხოვრობ 20 წელი და რო ჩამოდიხარ, აი ძალიან გულზე ხვდება ნაგავი ადამიანს. მიაქვს ნაგავი საქართველოს და რატო ვზივართ კუთხეში და ვიფურთხებით სემიჩკას ისევ ბირჟაზე? რატო არ შეიძლება ის 10 კაცი შეიკრიბოს სოფელში დილით ადრე და მოუაროს იმ ნაგავს, ხო? რატო არ შეიძლება ვიღაცა მოხუცკალს რო უჭირს იმ სოფელში 10 კაცმა დაივალოს, რომ თითოლ არის? მე ვიცი რომ იმასაც უჭირს, ვინც ლარი უნდა გაიღოს, მაგრამ უფალი უფრო მიცემს. რატო ყოველთვის უნდა ვიშვიროთ თითი იმაზე, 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 იმაზე და მერე გვინდოდეს რომ ევროპაში ვიყოთ? ევროპული სტანდარტი ჩვენ თვითონ უნდა ავამაღლოთ, აღარ დარჩა ევროპას ეს სტანდარტი და რაც საქართველოს სტანდარტი იყო და რაც საუკეთესოა დღეს და ყოველთვის რომ ხიბლავს უცხოელებს და ხიბლავს ყველას, ის სტანდარტი ავამაღლოთ, არ გვირჩევნია? კი ბატონო, კი ბატონო, სამწუხაროდ ამ ადამიანების უმრავლესობას საერთოდ არ უნახია ევროპა და ვისაც უნახია კიდე რაღაცა ზღაპრისეულად, სიზმრისეულად გონია რომ ჯერთი რომ არ მიგვიღებენ და თუ მიგვიღებენ, ну მოდი ასე ვთქვა, დაუშვა და მიგვიღეს ხვალე, გავიღვიძე და გავხდით ევროკავშირის წევრი. დაუშვათ ეს ბუტაფორიული რეალობა, რომლითაც დღეს ატყუილებენ ადამიანებს, გავხდით ხო, გავიგვიძეთ ევროპელები ვართ და ამათ გონიათ რომ ჯერეთ ევროპელები არ ვართ, კავკასიელები ვართ და გეოგრაფიულად ევროპასთან არაფერი არ გვაკავშირებს, საერთოდ ვართ კავკასიელები, ქართველები. მაგრამ მიგვიღეს ამ სადღაც ბუტაფორიულ ევროკავშირში, რომელშიც იზიდავს ადამიანების უმეტესობას, ვისაც უყვარს, ანუ ვისაც არ აინტერესებს რის ფასად ჯერეთი რომ მიგიღებენ, თუ კი დაკარგავს შენ ყველაზე მთავარ ღირებულებს, რაც არის ეროვნული იდენტობა, ქართველობა, ქრისტიანობა და ამის ფასად რომც მიგიღო, ეგ ღალატია ქვეყნისა, ქართველობისა, წინაპართა გზისა და არაფრად არ გიღის საერთოდ.
და იგივე ახალი არაფერი ხდება. იგივეს თავაზობთ ჩვენ წინაპრებს. მაგრამ იმად გასცეს უკვე პასუხი, ეხა ჯერი ჩვენზეა. მაგრამ მოდი ასე ვთქვა, დაუშვათ და მიგვიღეს ამ ჩვენი იდენტობით, არც ტრადიციებს არ შეეხენ, არც არაფერზე, მეცინება ხოლმე ამ სიტყვაზე ღირსებით ევროპის გენა. ჩვენ ევროპაში კი არის ღირსეული ოჯახები, ნამდვილად არის. მეწყობილوار მინახია და გაუმარჯოს ღმერთმა, მართლა არის, მაგრამ ღირსება და ღირებულებები ზოგადად საერთო ჯამში მაგათ აღარ შეჭა. და დაუშვათ და მიგვიღეს ამ ყველა ფრიკ ისე რომ არ შეეხნენ არ ჩვენ იდენტობას, არ ჩვენ ღირებულებებს, არც ქრისტიანობას და ისეთი როგორც ვართ, გვითხრეს რომ მობძანდეს. მაგას არ გვეუბნებიან, არა გვითხრეს. ეხლა რა ხდება? გავიღვიძეთ და ხელფასი გამიხდა 2000 ევრო. გამიხდა რაღაცა პენსია 100 ევრო თუ როგორ არის? ამათ ესე გონია, თავ ამათ ტვიში აკუმულირდება ეს რომ ევროპაში რადგან შევედი, ხელფასი გამიზდება 2000 ევრო. პენსია გამიხდება 800 ევრო და ასე შემდეგ. არა და ეს არ მოხდება. ანუ რომც მიგვიღონ, არავინ არაფერს არ გადაგიხდის, კაცო, არც ხელფას გადაგიხდის. ევროპაში, ევროკავშირში მონაწილე ქვეყნები პირიქით უხდიან ევროკავშირს რაღაცა ტარიფს, რომელიც არ არის დაცულებული. ეს ერთი და ანუ შენი დოვლათი შენ თვითონ უნდა შექმნა, ხო? შენი პენსია შენ თვითონ უნდა შექმნა, შენ გაითქვი რომ შენ ეზოს შენი საკუთარი მისი გაკეთება არ გინდა და ევროპა რას გადაგიხდის, კაცო, ერთი მითხარი. მეორე, ბელორუსია არის ძალიან მაგარი მაგალითი. ვიღაცებს გონიათ რომ იქ არის ლუკაშენკო, რომელიც ტირანია და ეხლა ტირანი არის თუ არა, მოდი ასე თქვა, ეხლა ჩემი იდეალი არ არის, მაგრამ ასე რომ თქვა, რაღაც მომენტში როგორც პატარა სახელმწიფო, ამ შემთხვევაში ჩვენთვის არის მაგალითი. მითუმეტეს გაიარა იგივე პროცესები დაუშვათ აი ეს რღვევა საბჭოთა კავშირის და დღეს არიან ძალიან მაგრი. ძალიან მაგრი ხარ. ფაბრიკა ქარხნები მუშაობს, ადამიანები დასაქმებულები არის, ფასები ჩვენ თან შედარებით ორჯერ და სამჯერ ნაკლები არის და რა ვიცი, ყველაფერი აქვს ისე როგორც უნდა ქონდეს. ამ ქვეყნიურ ცხოვრება, რასაც ქვია, ცხოვრობენ ისე რომ თავიარჩევენ ეკონომიკურ ფასებს და სულიერი კუთხითაც კიდე იქ არავინ არავის არაძალებს არაფერს და ვერ აძალებენ, რომ ვერც LGBT პარადებს ასარებენ და ვერც უნდა დაარჩენ თუ კი ვიღაცა რაღაცას ცოდავს და ჭაობში არის, მაგის შეიძლება ბელორუსში იყოს, საქართველოში, რუსეთში, ამერიკაში და ყველგან, მაგას არ ვიზარ. ანუ საერთო ფონი ძალიან კაია, ანუ სწორი ხედვა აქვს ამ და სწორად ვითარდება. ვიღაცა მეტყვის რომ მე ვარ თავისუფალი, თავისუფალი და მონარქი. 32 წელი არის დასავლური დიქტატურ ლიბერალურ დიქტატურის მონები არის ჩაულებრივი და ესე ფიქრობენ და ავი ჩვენ ესე გავფრინდები და ანუ არ გვექნება მაგ ადამიანებს მინდა მიმართოს ჯერ ერთი რომ ამიგვიღებენ თუ მიგვიღეს არც პენსია გაიზრდება ანუ ჩვენ თუ არ შევქმენით ჩვენი ქარხნები ჩვენ თუ არ გადავამუშავოთ ჩვენი საკუთარი ჩვენ თუ ის ჩვენი დოვლათი არ შევქმენით სახელმწიფომ ეროვნული პოლიტიკა არ აწარმოა არაფერი არ იქნება კაცო და ამ ყველაფერი ეგ მოდის мамо ეროვნული პოლიტიკიდან ეგ მოდის ისეთი ისეთი მთავრობიდან რომელმაც უნდა გაატაროს ნაციონალურ ეროვნული პოლიტიკა და არა ევროპულ დასავლური პოლიტიკა რა თქმა უნდა გლობალისტები გეოლოგები ამას არ გაგატარებინი ხო არა ნაციონალურ ეროვნულ ანუ დასაწყისშივე თქვენ თავსვე ეწინააღმდეგებით მე დასავლეთებო რომ ეს არ მოხდება ანუ თუ კი ეროვნულ პოლიტიკას არ გაგვატარებინებენ და ანუ ჩვენი მაინც არაფერი მოგვიქნება, მაინც ჭაობში ვიქნებით. ანუ რატო გონიათ რომ რა ვიცი, უნდა სოციალური შუაბმა მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის დირექტორმა, რომელიც ახლა უნდა შეცვალონ მალე და ძალიან ახალი კანდიდატი არის, აი ძალიან ფიქიურად აშლილი სექტის წევრი ალბათ, აი სხვა თემა, მაგრამ შუაბმა თქვა, რომ ის ევროპული ლიდერები, რომელიც დღეს სათავეში არიან, ყველა არიან გამოჩეკილები ახალგაზრდა ლიდერთა ორგანიზაციის, რომელიც არის შვაბის დამფუძნებელი და ევროპა დღესდღეობით იმყოფება გლობალისტების და აი ამ სოციო ეკონომიკური ფორუმის манипуляციის და მართლობის ქვეშ. და თუ საქართველო აირჩევს თქვათ ევროპის გეს ეს იქნება ზუსტად იგივე და ზუსტად ისეთი ახალი ვიღაცა პრეზიდენტი, როგორც სააკაშვილი იყო ამერიკელების დასმული, ლიბერალური დასმული, ისეთივე პრეზიდენტი, როგორც არის კანადაში, ეხა საფრანგეთში, აი ეს ახალგაზრდა
სოფლიო მართველები, რომლებიც არიან შვაბის წიწილები, იქნება დასმული საქართველოშიც, რომელსაც არანაირი ნაციონალური იდენტურობა არ ექნება, აბსოლუტურად. ესენი არიან ზუსტად აი აიტმატოს როაკ მანქურთი, რომელსაც ტვინზე არის აი გადაკრული რაღაცა, რომელიც არის სრულიად დაპროგრამებული ზომბი. და ჩვენ რო ვეძახოთ ეგეთ ადამიანს სათავეში, რომ აი ქართველი ხარ, ქართველი ხარ, არ არის, სააკაშვილი არ არის ქართველი. არ აქვს მნიშვნელობა იქ, ვინსაც დაიბადა მენტალურად და გონებით და სულით და ქრისტიანობით არ არის ეს ადამიანი და ზელენსკი არ არის უკრაინელი და ეხლა რატო დაიცავს ქვეყნის ინტერესებს ის ადამიანი, რომელიც არის დასმული აგენტი? ბატონო, სანამ პოსკრიპტუმზე გადავალთ, მაია, ნაცებს რო არეცნინოთ, რომ ჩვენზე რატო არაფერი არ თქვიო. პირიქით კიდე იქნება ალბათ მე, სულ ჩვენზე რატო ვილაპარაკეო ხელისუფლება, რო არ თქვა, მოდი შევეხოთ ისლა, რატო არის სირცხვილი, რომ იყო ხელისუფლების წარმომადგენელი და მე მოუწოდე მოქმედ ხელისუფლებაშიც რომ დატოვეთ ეგ თქვენი მანდატები და გადმოვიდეთ კონსერვატიული მოძრაობის მხარეს და მიეც კონსერვატიულად მოძრაობ, ვისაც მე ვიცი რომ ბევრი არიან ესეთები და ვინც არიან თქვენ თავში და ეგ აიმარჯოს იმ წმენამ რომ გახდეთ მართლა დადგეთ სიმართლის მხარეს და ეხა აქეთ რა ხდება ამ ფლანგზე და ხალხს მოუწოდეთ რომ სირცხვილია როგორც ნაცობა ისე კოცობა და სირცხვილია რომ ხმა მისცეს ნაცებსაც და კოცებსაც ხელისუფლებაზე ვისაუბრე ეხლა ნაც მოძრაობაზე. Ну, ერთი ძალა არის კოჰაბიტირებული, მაგრამ მეტნაკლები დანაშაულებები აქვს ჩადენილი და იდეა ერთხელ ვიტყვი, ხა იქეთ რა ხდება, ცოტა უკან. Ану, როცა ჩვენ საუბრობთ ხოლმე, ბევრი ესეთ შენიშნას ჩtildeობენ, კადნიერდებიან და გვეუბნებიან, რომ აი შენ мамаო ხარ და რაღაცა ნამეტანი მკაცრი ხარ, იმის დასჯა გინდა, ამის ის გინდა, ამას იმას ამას არაფერი. ჩვენ არავის დასჯა არ გინდა. ჩვენ არც იმის დაჯამინდა, არც ამისი და ყველა მიყვარს, მერცმა ყველა აცხონოს ისე იცხო. მაგრამ აი ეს სიტყვა რომ გამართლდეს და ცხონდეს ყველა, მე ყველა მიყვარს. ის ნაციც, ის კოცვიც და აბსოლუტურად ყველა, ну პირობითი სახელები მასე მოიხსენებ მაგ. მაგრამ რო ცხონდეს, ვალდებული ვარ როგორც სასულიერო ფირმა, რომ სწორი მიმართულება მიიღო. არსებობს საეკლესიო სამართალი, არსებობს საეკლესიო საჯილი, არსებობს საეკლესიო კანონიკა. შენ რო დააშავე შენო მაია, დაუშვა ჯვარი წერია, მაგრამ პირობითად მე ვალდებული ვარ, რომ შენ გითხრა როგორც მოძღვარმა, რომ შენ იმსახურებ კანონიზაციას, რაღაცა პირობითად თქვა ეპიდემია თუ რაღაცა უზიარებლობა თუ რაც არის, რადგან ეს შენ დანაშაული გამოიჭიდო და ასევე სინანულში იყო. მაგრამ შენ თუ არ გაქვს სინანული და აგრძელებ იგივეს, მე პირიქით დამნაშავე ვიქნები თუ არ გეტყვირო შენ ეს გაქვს. კი. ეხლა როგორ არ მეთქვა და არ უთხრა ის ყველაფერი ბატონ პატიოსან თავრობას და ხელისუფლებას, რომ აი ეს ყველაფერი დააშავე და მე ხო არ მოიგონე რა რა ჩამოთვალე ეხლა ვიდეოში, ეს ყველაფერი იყო. ეხლა რა დააშავოს და სირცხვილი არის ღირსებით ევროპისკენ რო იძახით, სირცხვილი არის და სირცხვილი არის ოცნების გულშემატკივრობა. და ეხლა ნაციების გულშემატკივრობა სირცხვილი არის. იმიტომ რომ იმ 9 წლიან მართლა სისხლიანი რეჟიმის ხარ დაჭერა სირცხვილი არის, ჩემო კარგებო, ათობით ადამიანი არის დაღუპილი და ვინც ნაციებს ხარს უჭერ, როგორ უნდა ჩახედოთ იმ შვილმკვდარ დედებსა და მამებს თვალებში და ვინც მაგათ ხარდამჭერები ხარ, კიდე ერთხელ გეუბნებით, თქვენ ხართ თანამონაწილეები, თქვენ ხართ თანამონაწილეები აი ამ ყველა უბედურების, რაც ჩაიდინეს ნაცემაც და კოსო. და თუ ვიღაცა იტყვის რომ ვაპატიო, ჯერ მოინანი ეს კაცო, მე არ მინახია. მე არ მინახია რომ ვიღაცას გოდიში მოეხადა და ეთქვა რომ ვაპატიე შევწვიო კაცო. ის ხალხი არ არის, იგივე ხალხი არ არის, რომ იძახდა რომ და იმის ორი გვამი მინდაო და რო იძახდა რომ დაგასამარეთო და ტაძრებს რო ანგრევდნენ, დღესაც იგივე არ მოხდა კაცო, იგივე კოჰაბიტირებულად ნატაფერაძე არ გაამართლეს ნაცხოვრებს, მაგრამ ერთად 5 დღე აკმარეს, ხო? მარტო და მარტო და დღეს სინდისის ბიჭები კიდე უკვე მე რამდენი წელია სარჯელში იყვი, ამ არსებულ ვითონ კონსერვატიული ოცნების ხელში, ესენი არ არის? ნაციები არის ეს სააკაშვილი რო გამოვიდა და გარეჯიო სტრატეგიულად აზერბაიჯანს უბრალოდ სჭირდებაო და ჩვენი წმინდა პარტა სისხლით მორწული მიწარო გადასა სააკაშვილი არისო სამაჩაბლოში 155 სოფელი იქეთ, ნუ სამაჩაბლოს პირობითად როცა აღნიშნავ, ნუ შიდა ქარს გულისმო და ყველა მიხვდება ადამიანები არ გაუფრთხილებია,
ვიდეოები არსებობს, ადამიანები გულის ტკივილით საუბრობენ, ეს ვიდეო ფაქტებია, რასაც საუბრობენ. გაგეფრთხილებინეთ მაინცო, კაი ადამიანებო, გაგეფრთხილებინეთ მაინცო, რომ გამოვიდოდითო. მკვდარ მიცვალებულთან ვერ გადავსულვარო იქითო და სანთელი ვერ დამინთიო. ისეთი უბედურებები, ტრაგედიები მოხდა და აი ამ ყველაფრის ორგანიზატორი იყო სად ნაციონალური მოძრაობა და ამიტომ არ შეიძლება კიდე ძალიან ბევრი რაღაცის გამო ადამიანებმა თავები ჩამოიხჩეს. მე ვიცი ძალიან ბევრი ადამიანი რეპრესიებით ვიღაცა მეტყვის დენი მოგვეცა გაზი. ჯერ ერთი რა დენი და გაზი უნდა გაეკეთებინათ, აბა რა უნდა ექნათ. მაგრამ რის ხარჯზე? რის ხარჯზე? რეპრესიების ხარჯზე ადამიანებს ფულს აწერებდნენ ნიშას დროს და თავებს იხოცავდნენ, ისეთ მდგომარეობაში აგდებდნენ ხალხს. და აი ამის ხარჯზე მოყვანილი დენი და გაზი თუ გინდა და თანახმები ხარ, თქვენს ოჯახებზეც არის ის თანაბრად ის დანაშაული, რაც მაგად გააკეთეს. ზუსტად აი ამიტომ. და დღესაც ვინც ამბობს, რომ ოცნებამ რაღაცები გააკეთა და თუ მაგად ხარს უჭერ, თქვენზეც არის ზუსტად ის კოჰაბიტირებული ხელისუფლების შედეგები, ანტიდისკრიმინაციული კანონი ვთქვი, იუვენალური კანონი ვთქვი, პლანის კულტივიზაცია, ლეგალიზაციის კანონი, კულტივიზაცია არ გამოვიდეთ, მაგრამ თუ დარჩენ გააკეთებენ მაგას საუცილებლად. ემიგრაციაში გაუშვა მთელი ერი ბიზნამ ემიგრაციაში და ამას იკვეხნის, რომ მეო თქვენო დაგასაქმეთო, თქვენ დაგასაქმეთო, კაცო, ამას იძახეს. ემიგრაციაში გაუშვა მთელი ქართველობა. და ეს ყველაფერი შახაბას არ გაუკეთებია, კაცო. ამდენი ადამიანი ქვეყნიდან არ გაუხიზნია და დღეს ესენი არიან პატრიოტები? ამა თუნდა მისცეთ ხარი და თუ მისცენ და ბარაკალა თქვენ ქართველობას, მაშინ ღირსები ხართ და გაგიმარჯოთ ერთმა მერთოს იკეთე მოგცეთ, მაგრამ თქვენზე იქნება ის ყველაფერი. აი ეს არის სულ და მე მჯერა რომ ქართველი ერი ღირსეო გადაწყვეტილებას მიიღებს ღვთის მადლით, ღვთის წყალობით, ჩვენი კეთილგონიერებით, წმინდანთა მეოხებით, უარს ვეუბნებით ქოცნაცურ კოჰაბიტირებულ ხელისუფლებას, პროდასავლურ ძალებს და ვირჩევთ არანაირ პროს. ქართველს არ ჭირდება პრო არც იქი და არც აქ. პრო ვისაც ჭირდება წინ, იყავით პროები. ჩვენ ვართ ქართველები, ყოველგვარი მასშტაბსადამეს გარეშე წეგანას თქვი და გავიმეორებ. ჩვენ არ ვაპირებთ ასკინკილით სიარულს. ვისაც გინდათ ასკინკილით სიარული, იარეთ ნაბიჯით, იარ ბერლინისკენ. ჩვენ ვაპირებთ ორი ფეხით ყარა დგომა საქართველოსში წინაპართა სისხლით მორწყულ მიწაზე და შეგვეციოს ყველას ერთად წინაპართა ლოცვა. და დედაფთიშობილი და ყველა წმინდანები სამშვიდობოს ოქტომბერში კონსტიტუციური ძალის გამარჯობა გვეზეიმოს და ეს იქნება საწინდარი ჩვენი მომავალი კიდევ დიდი და დიდი გამარჯვებისთვის. მამაო, ერთი პრობლემატური საკითხი აქვს. ეს ამდენი უცხოეთში წასული ქართველი რო არის ემიგრაციაში, როგორმე უნდა მოიძიონ ამ ემიგრანტმა ქართველებმა, იმიტომ რომ როგორც თქვენ მილიონამდე ხალხია, ესე იგი ეს მათი ხმებია, ხო? და როგორმე უნდა მოიძიონ თა საქართველოს საელჩოში დარეკონ ალბათ და უთხრან როგორ მიეცემათ მაგათ შესაძლებლობა, რომ მიიღონ მონაწილეობა არჩევნებში, იმიტომ რომ მათი ხმებითაც წდება, მათი ხმებით წდება ძალიან მნიშვნელოვანი რაოდენობა მათი ხმებისა და ვისაც გაქვთ შესაძლებლობა საზღვარგარეთ რომ მიიღოთ ნაწილეობა არჩევნებში აუცილებლად მიიღეთ. შეიშმუშნეთ ცოტა ხალხნო, რომ ჩვენი ქვეყნის ბედი ჩვენ თვითონვე გადავწყვიტოთ და მე აღარ იყოს სანანებელი, რომ როგორ მიდის ქვეყანა და რატომ მიდის ამ გეზით. თუ ჩვენ უმოქმედდებით დავრჩებით. ხომ არ დაგვამთავრებინა მამაო ამ ჯერზე და მე შემდეგზე ვიგავშალოთ აცრების და პანდემიების და ჯანმოს საკითხი. მადლობა მაია საინტერესო ჩართვისთვის. მე მგონი ადამიანები, ვისაც საინტერესებდა ჩვენი დღევანდელი რეალობა, რაღაც დონეზე პასუხი გავეცით. გვაქვს ესეთი რეალობა, რომ აუცილებელი არის გამოვიდეთ ჩვენი ნელთბილი პოზიციიდან, თუ არა და წინ გველოდება დასავლეთი გეგმავს საქართველოში გადატრიალებას. ამისი უთხოვარი ცნობები არის, არ აღიარებენ არჩევნებს და ოცნებასაც მოუწოდებ, რომ კეთილგონიერება იხმარონ და უნდა აღიკვეთოს ყველანაირი დესტრუქციული ძალების მოქმედება, ეხლავე რომ მერე გვიანი არ იყოს, რომ ის 34% რომელიც გაქვთ, ეგეც არ დაკარგოთ, იმიტომ რომ ჩვენ არ დაუშვებთ კონსერვატიულად მოაზროვნე ადამიანები საქართველოში გადატრიალებას. დღეს საქართველოში კონსერვატიულად მოაზროვნე ადამიანები არიან დაახლოებით 39-40% უმრავლესობაში ღვთის მადლით და ნუ პირობითად ვთქვა, გაყალბების პირობებში სადღაც მაგდენს
დავდებ და დაიდება და აღიაროს ეს არჩევნები და იქ იქნება მერე ხმების დაცვა საჭირო ადამიანების გამოვლენ და დავიცავთ არ მივცეთ ამ დესტრუქციულ ძალებს გადატრიალების უფლებას. მოუწოდებ ასევე ყველას, ყველა ადამიანს არჩევნებზე მივიდეს, ხმა მისცეს და მშვიდობიანად მოხდეს ხელისუფლების ცვლილება. გამარჯვებას უსურვებ კონსერვატიულ ძალას, ყველა კონსერვატიულად, ქრისტიანულად მოაზრული ადამიანს, ქართველებს გაგვემარჯოს უფლის მადლი დედაღვთისმშობლის პაროლობით წმინდანთა და მთავარანგელოზთა შეცვლით. მერთმა დაგლოცოთ, მერთმა გაკურთხოთ, წმინდელი გამარჯვების და გაფთანებების. მადლობა, დიდი მადლობა, მამაო, კარგად ზრუნდებოდეთ. კარგად